გამარჯობა, ჩემი სტუმარია პოლიტიკოსი და ეკონომისტი რომან გოცირიძე. რომან გოცირიძე ასევე არის საქართველოს 4 მოწვევის პარლამენტის წევრი და დღეს მე მინდა მასთან ბევრ საინტერესო თემაზე ვილაპარაკო. გამარჯობათ ბატონო რომან, როგორ ძანდებით? გამარჯობათ. მოდით 9 წარსულიდან დავიწყოთ, 80-იანი წლებიდან. თქვენ იმ პერიოდის საქართველოს კომუნისტური საქართველოს ეკონომიკის ფაკულტეტზე სწავლობდით. რას გასწავლიდნენ იმ დროს ეკონომიკის ფაკულტეტზე, რა დაიჯერეთ იქიდან და რაც არ დაიჯერეთ, რატო არ დაიჯერეთ, რა მოახდინა თქვენს რწმენებზე ზეგავლენა? თქვენ სხვანაირი ეკონომისტი ხართ, ვიდრე კომუნისტი ეკონომისტები იყვნენ. ძალიან შორიდან ვიწყებთ და რა თქმა უნდა, ასე თქვა, სტანდარტული განათლება მივიღეთ ყველამ, სწავლობდით პოლიტეკონომიას, რაც პირველი ნაწილი, ასე ვთქვა, მეტნაკლებად ექვემდებარებოდა მეცნიერულ ჩარჩოს, რომელიც მარქსისტული ნაწილია, ხოლო მეორე სოციალისტური პოლიტეკონომია ეს უკვე იყო სოციალიზმის აშენების შემდგომი ეკონომიკური ურთიერთობების ასახვა. საუბრობთ ძალიან ბევრ უაზრო საგნებს, მაგათად როგორც იყო მეცნიერული კომუნიზმი. მაგრამ ამავე დროს სწავლობდით კარგ საგნებსაც, როგორც იყო მაგალითად ფილოსოფია, მაგალითად დიალექტიკური მატერიალიზმი სწავლობდით. ბუნებრივია მატერიალისტური და ასე ვთქვათ იმ კუთხით, რომელიც იმ იდეოლოგიის ჩარჩოში იყო, თუმცა ძალიან ბევრს სწავლობდით, ძალიან კარგი ლექტორები ყავდა და საერთოდ ფილოსოფიის ფაკულტეტზეც დავდიოდით ხოლმე. რისი ჯეროდათ იმ პერიოდის ეკონომიკის ლექტორებს საბჭოთა კავშირში? რა თქმა უნდა, კომუნიზმის ჯეროდათ? არა, ბევრს ჯეროდა, ბევრს არ ჯეროდა. ბევრი რამე იმ პერიოდში უკვე, როდესაც აი მიდიოდა საბჭოთა სისტემა და სალიერისაკენ, როდესაც უკვე ბრეჟნევის პერიოდი იყო, დამხაყების უძრაობის პერიოდი, უამრავი ანეკდოტები იქნებოდა და დადიოდა. ანუ რწმენა, ასე ვთქვათ, კომუნიზმისა უკვე იშლებოდა. მაგრამ იდეოლოგიურად ჩამოყალიბებაში უნებრივია გავლენას იმ ქვეყანაშიც კი, რომელიც შეზღუდული იყო და ჩვენთვის მიუცნობელი იყო, დასავლური ლიტერატურა და ძალიან ბევრი რამ. მე მახსოვს პირველად ფროიდი წავიკითხე რუს მოსკოვის ლენინის ბიბლიოთეკაში და ვინც დისერტაციას წერდა საბჭოთა კავშირში და რა წელიწად შეალბათ მილიონი დისერტაცია იწერებოდა ყველა დარგში, ყველა რესპუბლიკიდან უნდა ჩასულიყავი და უნდა გენახა იქ ლიტერატურა და განსაკუთრებით ის დისერტაციები, რომელსაც სხვებიც იცავდნენ და რაღაცა ასე თქვა წარმოდგენა ქონოდა. და ნასვათ იმისა, რომ ჩემი დისერტაციისთვის მე მეხედავ, წერდით ამ განცხადებას და დიაფილმები იყო ასეთი, მოგიტანდნენ, არავინ არ გაგატანდა ამ ციკს, ხელში არავინ არ მოგცემდა იმ პერიოდში. მოგცემდნენ ემას, რა ქვია, ლენტას და ეს უნდა დამჯდარიყავი და უნდა გეტრიალებინა და იმაში უნდა წაგეკითხა ის ლიტერატურა, რომელიც იმ დროს წარმოუდგენელი იყო, რომ ვინმესთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო. რა ლიტერატურა იყო ასეთი? ფროიდზე, ხო, ფროიდი გითხარით ახლა. და ის ლიტერატურა, რომელიც რევოლუციამდე რუსეთში და კიდევ სანამ სტალინის რეპრესიები არ დაიწყებოდა, მანამდე გამოდიოდა და შემდეგ უკვე ამ პერესტროიკისა და საბჭოთა კავშირის აი ამ დაშლის წინაპერიოდში მოზღვაებული სახით უკვე გაჩნდა ქუჩაში და ამას ვერაფერი ვერ გააჩერებდა. ანუ რითი ფორმირდებოდა ადამიანის მსოფლმხედველობა. ძალიან ბევრი რამ. მაგალითად, მე მგონია, რომ ჩემზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ამერიკის ხმამ. დღე და ღამე უსმენდით ამერიკის ხმას, სოლჟენიცინის ამ გულაგის არქიპელაგს და ჩვენი მთავარი ინფორმაციის წყარო იყო ბურჟუაზიული, ასე ვთქვათ, და ეს რომელსაც ახშობდნენ, ხანგვესმოდა, ხანაგვესმოდა, შუა ღამით უსმენდით ამერიკის ხმა, თავისუფალი ევროპა, კიდე რომელი იყო და სამი არხი იყო და აქედან, ასე ვთქვათ, ვიღებდით ინფორმაციას. რა თქმა უნდა, იგივე ბევრი რამ აკრძალული. მაგალითად, როკი. მე სკოლაში ვსწავლობდი, მაშინ იყო, ასე ვთქვათ, როკის ოქროს ხანა და ლედ ზეპელინები, დიპ პარპლები და ბლეკ საბათები და რა ვიცი ვინ არ იყო, კრიდენსები და დღემდე ამ ეპოქის, ასე ვთქვათ, სულისკვეთების ну ведь Роллингстоун, თუმცა ესენი ჩვენთვის უფრო ეს იყო რბილი, ასე ვთქვათ, კი, ანუ სოფლიო კლასიკა, ახლა ბილცვა შექმნა ფაქტობრივად დღევანდელი, ასე ვთქვათ,
Papi, du hast das und das, was man dann hält, wenn man das schaut, das ist eine Maschine, ein Pitlomane, wie er sich heute macht, von Jim, der Rock ist mit der Revita. Da hat es eine Ideologie, die so ist, dass es die Universität ist, dass es die Gruppe ist, die Universität ist, aber das Halgazul im Terral, der hat es, glaube ich, das hat es Alternative, also Rebi, Ibadeboda, dann mehrere, und zwar, ich habe. Ironische Modraubis Periodchi, Rodesatz, Gera Aspirant, dann wäre Achalgas da Lektori, da wäre Auditoria, Chef, die da Lektie, Satz, Kitchulobdi, Andus Mogistro, also ich habe Ironische Modraub. Da Birveli, Politikuri, Kanatschadi, Iho, Araformaluri Modraubis, Imnazil, Monaziloba, Romelis, Ariko Radikalur. Ich habe radikale Gruppe, die in der Zeit war, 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 Kritik ist gut, Magram. Wir wollen Araformaduri Mozroba, Gatschta, Kaukasiori Klubi. Im Kaukasiori Klubi zita da ihren Samesnir, Akademie, Trebida, Achalgazdebi, Ziritadi, Mainz, Helovnebisa, da humanitarul Speros, Aromadgenlebi, ihren Dissidenturi, tu, ganz frei, Bulli, Azis, Madarebi, Imperioc. Ökonomische Tätigkeit war man natürlich auch in einem Prozess. Ich habe auch Klubi, Sheikh, Nadal, Java, Keshuli, Hemzoneli, es Tauda Pirulatiko, Ara Formaluri, Magram Ara Formalur, Sada Formalur, ist ganz schwer, warum Ragazzo Pirate Sobebi Augs, Formalur, im Dorum, ich registriere die Gierdeba, Office Verikira, Sabankobank, Angarische Argekneba, Helisupleba, Pakt obrivat gdevnis da imperioci da bechutit sašolbebis gamotsemis upleba ar konda da ase shemdeg. Amtom amis shemdeg uke. Rodesats nel-nela uke moishva sabzhde kavshiris esartakhebi da am perestroikam pakt obrivat akhal akhal temebi tsamotsia da nel-nela upro liberaluri gakhta garemo. Shemdeg uke ayam gareze tsolisa da zogadad ayam protsesis shemdegat gachta uke. Offiziellere Gruppe B, Politikori, da Araformale Gruppe B, da registriert den Ertipskrieg, da Meores, Kurio, Sheikh Kunar, Rustavelis, Sazugadeba, da Sahalko Fronti. Ein Sahalko Fronti ist, Iho Zalian, Didi, Parti Politikori, Mozroba, Sadat Ertipskrieg, eine Intellektuelle B, Bevorzuko Merama Mardashvili, Niko Ciao-Ciao-Ciao-Ze, Nodar Natadze, Meores, Zalian Radikalori, da Kide Ufro Ultra Radikalori, da Kide Ufro Ultra Radikalori, da Lanago Hoberdzec, Eldar Shengirajac, da Zalian Bevori ist Adamiani. Mizani Rakonda, am Organisationen. Da muss ich, Sakartus, da muss ich, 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 da muss განწყობილების შექმნა უკვე მიმდინარეობდა მთელ აი ამ სივრცეში და სახალხო ფრონტიც ერთ-ერთი გამოძახილი იყო იმ ტენდენციისა, რომელიც იყო ამ პერიოდში უკვე ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, ანუ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს ვამბობ ზოგში უფრო ასე ვთქვათ ნათლად როგორც წელი პოლონეთი, ლეხვალენსას მოძრაობა და ასე შემდეგ, უფრო ნაკლებად ბულგარეთში ან რუმინეთში და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ასე ვთქვათ საერთო იმპერიის, სოციალისტური საბჭოთა იმპერიის დაშლის კონტექსტში მოიაზრებოდა ჩვენ სერიოზული ურთიერთობა ჰქონდა ბალტიის რესპუბლიკების სახალხო ფრონტებთან, ჩვენ ჩავდიოდით იქ, ისინი ჩამოდიოდნენ აქ, ესწრებოდნენ ჩვენს აქციებს, ჩვენს მიტინგებს და ასე შემდეგ. პარალელურად უფრონება დართული, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია, რომელიც იმ დროს დაფუძნდა რუსთაველის საზოგადოების სახით, ხელისუფლებას ეგონა, რომ ეს იქნებოდა უფრო მართვადი, ამავე დროს
ოპოზიციური აზრის, ასე ვთქვათ, ნიშას გააჩენდა და ამით გარკვეულწილად ქუჩის რადიკალურ ოპოზიციასაც გარკვეული ფორმით გაანეიტრალებდა მართვადი ჯგუფების საქმე. რუსთავის საზოგადოება უფრო ადრე იყო შექმნილი, თუ სწორად მახსოვს. კი, უფრო თუ არ ვცდები კომუნისტების დროს. ხო, არა, მე რასაც მომბობ, სახალხო ფრონტის კომუნისტების დროს შეიქმნა. სახალხო ფრონტიც და ამის შემდეგ უკვე, ოდესაც შერბილდა უკვე კომუნისტების პერიოდში და იძულებული გახდა უკვე რომ რაღაც ფორმით ნება დაერთოთ უკვე აი ამ პოლიტიკური და საზოგადოების ჯგუფების არსებობას, ბუნებრივია რომ ამ შემთხვევაში იძულებული გახდნენ და სწორედ მაშინ შეიქმნა რუსთაველის საზოგადოება, მაგრამ ამ რუსთაველის საზოგადოების ერთ-ერთი დიდი უპირატესობა ის იყო რომ აკაკი ბაქრაძე გახდა მისი პრეზიდენტი და აი ამ რუსთაველის საზოგადოების ქვეშ, სადაც არსებობდა ეკონომიკური კომისია და თავმჯდომარე ვიყავი მე, პირველად საქართველოს ისტორიაში 30 წლის წინ გაჩნდა საქართველოს დამოუკიდებლობის ეკონომიკური კონცეფცია. მე თქვენ მოგიტანეთ ეს დოკუმენტი. ეს იყო პირველი გააზრება იმისა, თუ როგორი მოწყობა შეიძლება იყოს საბჭოთა კავშირის გამოყოფის შემდეგ ქვეყნის ეკონომიკის. ახლა რომ ვკითხულობ, ზოგიერთი მოსაზრებები არის გულუპყვილო, ზოგი ძალიან კარგი. ყოველ შემთხვევაში თქვენთან რომ მოვდიოდი გადავათვალიერე და არ შემწყვება ამის ასე ვთქვათ წაკითხვა. რა იყო ძირითადი პოსტულატები რო? ხო, მაგრამ ძირითადი რა იყო, რომ ჩვენ ვიყავი საბჭოთა კავშირში და ბუნებრივია რომ ჯერ ზღარლის ამბები არ იყო მომხდარი, ვედავინ ვერ წარმოიდგენდა ჯერ რომ საბჭოთა კავშირი ეს კონცეფცია 99 წლის დასაწყისში ოდესაც დაიწერა, სადღაც საბჭოთა კავშირი სამ წელიწადში დაიშლებოდა. თავად კაკო ბაქრაძის ინტერვიუები მახსოვს და ტელევიზიით იყო. ჩვენ გვეგონა რომ ამ ასე ვთქვათ იმპერიის დაშლის პროცესი გაგრძელდებოდა 20-25 წელიწადი. მე დანიდან წარმოგიდგენიათ ახლა ვიღაცას იმ დროს რომ ეთქვა რომ საბჭოთა კავშირი დაიშლება 3 წელიწადში. რას ამბობთ? ვარშავის ხელშეკრულება, მთელი აღმოსავლეთ ევროპა, ნატოს საპირწონე ჯარები ევროპაში და გიგანტური სამხედრო ყოფნა არა მარტო ევროპაში, არამედ მთელ მსოფლიოში, სოციალისტური ბანაკი, აგერ კუბა, აგერ ვიეტნამი, აგერ აფრიკის ქვეყნები და დედამიწის ნახევარი, რომელიც იმართება საბჭოთა კავშირის მიერ და ამავე დროს ჩვენ, ასე ვთქვათ, მოკავშირე რესპუბლიკები, რომლებსაც გვინდა დამოუკიდებლობა, მაგრამ ვემზადებით ხანგრძლივი ბრძოლისათვის. და ამ შემთხვევაში ეს კონცეფცია იყო ერთ-ერთი ჩვენი დამოუკიდებლობის სულისკვეთების ლეგალური გამოხატვის რაღაც ეშმაკური ფორმა. ჩვენ არ ვამბობთ, არა, ამ კონცეფციაში წერია, რომ ჩვენ გვინდა საქართველოს ეკონომიკური დამოუკიდებლობა საბჭოთა კავშირის ფარგლებში. და ამას ერქვა სამეურნეო ანგარიშის პრინციპი. ანუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენ რასაც ასე ვთქვათ მოვიპოვებს იმ დიდი ყველაფერი ეს მისი გადასახადები თუ სხვა წყაროებით ფორმირებადი სიკეთე დაარჩეს აქ. და მე ვწერთ რომ ქვეყანას უნდა ქონდეს ამ რესპუბლიკას საკუთარი ფული, რა თქმა უნდა, ახლა უკაცრავდა ვინ ჭამდა იმას, რომ ჩვენ უძა ვამბობთ, რომ ქვეყანას უნდა ქონდეს ფული. ფულის კონცეფცია როგორ უნდა შემოვიდეს ქართული მონეტი ერქვა? საკუთარი საბაჟო საგადასახადო სისტემა, ერთადერთი რასაც არ ვამბობთ, რომ უნდა ქონდეს საკუთარი ჯარი და საგარეო ურთიერთობა. ამ ორი სფეროს გარდა რეალურად ეს იყო დაწერილი კონცეფცია. საბაზრო ეკონომიკას ითვალისწინებდა და ჯერ კიდე გეგმიურ ეკონომიკაში შევიდა. ხო, მაშინ საერთო სახელმწიფო საკუთრება იყო, კერძო საკუთრება იმ პერიოდში არსად არ არსებობდა ფაქტობრივად, არც მაღაზიები, არც აბარკმახეროები, არაფერი არ, კერძო საკუთრება, რაც თბილისში ჩვენ ახლა ხედავთ, ახლა ეს ახალგაზრდებს ეს ვამბობ, ნებისმიერ შენობას უთვალე დაადგა და ნებისმიერ სამრეწველო ობიექტს, ყველაფერი იყო საერთო სახალხო საკუთრება, სოფელში იყო საკოლმეურნეო საკუთრება, რომელიც იგივე სახელმწიფო საკუთრების ნაირსახეობა იყო და შემდეგ საბჭოთა მეურნეობები, სადაც მიწა და ტექნიკა და ყველაფერი, ხო, კოლმეურნეობა იყო უფრო კოლექტიური მეურნეობა, სადაც ქაღალდზე ვითომ ადამიანთა, ასე ვთქვათ, აი ამ შრომის საშუალებების მიწის და ასე შემდეგ ნებაყოფლობით გაერთიანება ხდებოდა, ვითომ კოლექტივში ვარ ეს ზაპარაკობა. არა, ჩვეულებრივი სახელმწიფო საკუთრება. ჩვეულებრივი და მეორე იყო საბჭოთა მეურნეობა, ანუ სახელმწიფო საკუთრება, სადაც მიწა, ტრაქტორები და ყველაფერი იყო სახელმწიფოს და იქ დაქირავებულად მუშაობდა ადამიანი აგრარულ სფეროში. არ არსებობდა. აი ამ ჩვენს კონცეფციაში, რა თქმა უნდა, იყო კერძო საკუთრებაზე. განკერძოებას როგორ მიდიოდით კერძო საკუთრებამდე? ანუ რა იმ რეალობაში თქვენი კონცეფციის მიხედვით? რა თქმა უნდა,
Ach, guck, Privatisation, da schämt man sich ja auch. Auch nach Senebi, wenn dann es uke, ich auch mehrere Etappe uke, das ist auch so, dass du da mal die Belegacht hast, das ist auch so, dass du die erste Konzeption schon kennst, dass du da real. Ja, ich habe es dann mit der Gan Maschobeli, Situation im Periodis, Sabchota, Ökonomikur, Hedwasda, im Hedwasher, sondern ich könnte sagen, ich habe es absolut, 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 ich habe es ich დაქირებულიშ რომ აითულებოდა ასე ვთქვათ დანაშაულად ადამიანს გარდა პირადი მოხوارების აგნების არაფერი არ შეიძლება ქონდა ადამიანს შეიძლება ქონდეს ერთადერთი ყველაზე დიდი სიმდიდრე რაც შეიძლება მაშინ ქონდა ადამიანს ეს არის ავტომობილი და სახლი დანარჩენი ყველაფერი იყო აგებული სახელმწიფო საკუთრებაზე რაც ყველაზე მთავარი არ იყო თავისუფალი ფასი წარმოქმნა იქ შეუძლებელი იყო რომ დაუშვათ რომელიღაც საწარმოს ეწარმოებინა რაღაც პროდუქცია და ეს თავისუფალ ბაზარზე გაიყიდა ბაზარი არ არსებობდა თბილისში წარმოებული დაუშვათ ხალიჩაკი არა მაგალითად ეს რა ქვია აი გადასაფარებელი იყო ადიალას ოჯახი ხო იქიც ოდენ აქ წარმოებული ეს უნდა წასულიყო ავღანეთში იქ სამხედრო ინტერვენცია რომ მოხდა ანუ ავღანეთში ჯარისკაცი რაც დაიხურავდა უკვე იქიც ოდენ რომელი ქვეყნიდან და ეს მე ნამდვილი მაგალითი მოგყავს სადღაც აი კაიროს ოჯახი იქ იყო ჩვენი ფაბრიკა რომელიც აწარმოებდა აი ამ საბნებს და რაღაცებს ჯარისათვის ნებისმიერი სახის პროდუქცია ეს იქნებოდა ღვინო ჩაი არა და იმ დროს ძალიან დიდი ინდუსტრიული ასე ვთქვათ სექტორი იყო წყალქვეშანავების მმართვის პუნქტები, ავიაცია, მატარებლები, ტანკებს აწარმოებდა ქვეყანა, მეტალურგია და ну чай да ვენო ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის ბაზაზე 80% საკმაყოფილებდა. ამას ერქვა ფონდირება. ანუ ფონდები იყო გამოყოფილი და გოსპლანი ანუ დაგეგმის საკავშირო კომიტეტი, რომლის ფილიალი შემდეგ არსებობდა საქართველოში, ანაწილებდა ყველაფერს, სად, ვის, რა უნდა მიიღო. აი მაგალითად აშენებ ენგურის, ასე ვთქვათ, კაშხალს. და გადაწყდა, რომ ენგურის კაშხალი აშენდება საქართველოში. საიდან უნდა მოვიდეს ცემენტი, ტექნიკა, საიდან უნდა მოვიდეს ყველაფერი, ჭანჭიკიც კი, უკვე წინას არ იყო გაწერილი და სხვადასხვაის იმ დროინდელი კორუფციული სისტემის დროს, როდესაც საქართველოს სპეციფიკური ქვეყანა იყო და სპეციფიკური საქანო საქონელი ჰქონდა. ანუ ჩვენი სპეციფიკური საქონელი და იყო მომსახურება და ჩამოდიოდნენ და აქისვენებდნენ ზღვაზე, მთაში, მწერლები, სამხედროები აფხაზეთში და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ჰქონდა ისეთი რამ, რაც შეიძლება და კორუფციულად გამოეყენებინა ქვეყანას, ასე ვთქვათ, გეოგრაფიულ მდებარეობასა და თბილი კლიმატის გამო. ისეთი საქონელი როგორც იყო ღვინო, კონიაკი ჩადიოდა იმაში და ჩინოვნიკს კონიაკს მიუტანდი და ეს საკმარისი იყო რაღაცების გადასაწყვეტა და რა თქმა უნდა დიდი კორუფცია რომელიც საქართველოში მაშინ იყო ძალიან სპეციფიკური და ამიტომ იმდენი რაოდენობის ცემენტი და სამშენებლო მასალები ჩამოიტანეს მაშინ ეს ფონდირებული ასე ვთქვათ ენგური მშენებლობისთვის მთელი დასავლეთ საქართველო დღემდე აშენებულია იქიდან მოპარული იმით რა ქვია მასალები გენახავთ ხო რომ მიდიხართ დასავლეთ საქართველოში და ყველა ოჯახში რომ რკინის ის არის რა ქვია მარტო ეს რკინები რომ დათვალოთ დღეს ეღირება რამდენიმე მილიარდი და მის სახლები 58-ზე 2-სართულიანი სახლები ყველაფერი მაშინ ხო საბაზრო ეკონომიკა არის საიდან უნდა ეყიდა იმერეთშიან განსაკუთრებით როგორ წარმოგედგინათ მაშინ აი ამ სიტუაციიდან იმ რეალობაზე გადასვლა რომელიც თქვენი აზრით უკეთესი იქნებოდა ამიტომ რა თქმა უნდა როგორ უნდა გადავსულიყავით აქედან ამ სისტემაზე არავინ იცოდა ეს იყო აბსოლუტო წარმოუდგენელი პრეცედენტი ჩვენ ვიცოდით როგორ შეიძლება სოციალიზმის დამყარება და როგორ და სოციალიზმის დამყარების მთავარი ასე ვთქვათ იდეოლოგიური საფუძველი ეს იყო პროლეტარიატის დიქტატურა ბურჟუაზიის განადგურება კეთილსაკუთების განადგურება მიწა გლეხებს ფაბრიკა ქარხნები მუშებს სიამდვილეში ეს ლოზუნგი იყო მაგრამ სიამდვილეში ყველაფერი წაიღო სახელმწიფო და სახელმწიფო საკუთრებაში გეგმურ ეკონომიკაზე ბრძანებლურ ადმინისტრაციული სისტემა ასე შეარქვეს შემდეგ ანალიტიკოსებ მოგვიანებით რომელიც იყო საბჭოთა კავშირი ყველაფერი იყო ასე ვთქვათ ბრძანებაზე და სახელმწიფო საკუთრებაზე აგებული და სოციალიზმის დამყარების გამოცდილება ამ თითქმის 70-იანი ასე ვთქვათ პროცესით იცოდა ისტორია მაგრამ უკუ შემოვრუნება როგორ უნდა ყოფილიყო როგორ უნდა დაანგრეულიყო ეს სისტემა ელემენტარულად თავისუფალი ფასი წარმოქმნა როგორ უნდა ყოფილიყო ოდესაც ყველა ფას ადგენს ფასების სახელმწიფო კომიტეტი არ არსებობდა რაიმე გარდა ბაზარზე არსებული ფასებისა ერთადერთი საკომერციო ბაზარი იყო და მეორე სპეკულატიური ბაზარი ეს სპორტსმენები წავიდოდნენ ჯინსებს ჩამოიტანდნენ
და ჩვენ მე რაღაც რაღაც თავისუფლების რაღაც პერიოდში ოდესაც უკეთეს სახელმწიფო ვერ მოერევოდა და ამას ეძახდნენ სპეკულიანტები ან ფარსოვშიკები რაღაცებს ეძახდნენ წამლები ჩამოხონდათ ის რაც დასავლეთში იყო და აქ არ იყო ამას ვერ ერევოდა ამ სისტემას საბჭოთა იდეოლოგია და საბჭოთა ადმინისტრაცია დანარჩენი ყველაფერი 99.9% იყო რეგულირებული როგორ უნდა დაგეშალა ეს დღეს უკვე ვიცი ჩვენ და ელექციას რო უკითხავთ რომ ეს ყველაფერი რაც მოხდა უკვე შეფასებულია გარდამავალი ეს ტრანსფორმაციის ეს ასე ვთქვათ თეორიული ბაზა არ ქონდა, რომ ვაშინგტონის კონსენსუსი, ანუ მაგრამ საიდან გაჩნდა ეს ვაშინგტონის კონსენსუსი? ჩამოყალიბდა რამდენიმე აუცილებელი ნაბიჯი, რომელიც საჭირო არის საბაზრო ეკონომიკის ასე ვთქვათ აღმოსაცენებლად, არაინდან აღმოსაცენებლად, საბაზრო ეკონომიკის გასაძლიერებლად. და ვაშინგტონის კონსენსუსის პირველი მცდელობები გამოყენებული იყო. ეს რომელი წელია დაახლოებით? ესე იგი არა მე ვამბობ ჯერ თეორი ეხლა რომ უყურებთ ჩვენ რა მოხდა ეს მას შემდეგ რაც დამოუკიდებლობა მოიპოვეთ ან თქვენ ამბობთ ჯერ დამოუკიდებლობამდე როგორ აზრუნებთ ხო მაგრამ მე ცოტა გადავახდი იქიდან აი ხო და სანამ გადავახდებით მაშინ მოდი ესე თქვენ ანუ ამ კონცეფციით როგორ თქვენ მეკითხებით სანამ ჩვენ დამოუკიდებლობა არ მიგვიღია და რაღაც დამოუკიდებელი ნაბიჯის გადადგმის საშუალება მოგეცემოდა ამით ჩვენ რა იდეები ჩამოვყარეთ მთავარი იდეა რა თქმა უნდა კერძო საკუთრებაზე გადასვლა მრავალპარტიულობა რომელიც შემდეგ როდესაც საბჭოთა კავშირის კონსტიტუცია გაუქმდა და ამოღებული იყო ერთადერთი მუხლი როდესაც იგრძალებოდა სხვა პარტიები ეს იყო ყველაზე ერთ-ერთი დიდი დამანგრეველი ასე ვთქვათ ვირუსი თუ რაღაცა მეტასტაზი რომელმაც საბჭოთა პოლიტიკური სისტემა მოშალა როგორც კი ითქვა რომ შეიძლება სხვა პარტიების გაჩნდნენ ეს იყო მძლავრი ბიძგი აი ამ ბაზისის ასე ვთქვათ კომუნისტური ბაზისი ასე ერთმა ეკონომიკა და იდეოლოგია და ამ და არა იდეოლოგია ზედნაშენია ამ პერიოდში ანუ ბაზისური რღვევის ერთ-ერთი მომენტი იყო რა თქმა უნდა მრავალპარტიულობის დაშვება და პირველი კერძო საკუთრების გაჩენა და პირველი კერძო საკუთრების გაჩენა ამ პერიოდში აი ამ ჩვენი კონცეფციის შემდეგ და ორ კერძო საკუთრება არა გაჩნდა პირველი დაშვება საბჭოთა კავშირის დროსაც, აი გორბაჩოვის რეფორმების დროსაც, რომ ქვეყანა მიდიოდა კატასტროფისკენ. რეალურად ჩნდებოდა დეფიციტი და ნავთობის ფასების დაცემის შემთხვევაში და შემდეგ ბოლოში მოხდა საბჭოთა კავშირი ვერ დააკმაყოფილებდა უკვე უამრავ რაღაცაზე მოთხოვნას და იმპორტის შეძენის საშუალება არ ექნებოდა მათ შორის ტექნიკის და ტექნოლოგიების და ამიტომ ყველაფერი შემოქონდათ, აი უცნაური არის რომ სურსათის საჭმელი ყველაფერი შემოქონდათ ამ უზარმაზარ ქვეყანას და დაუშვეს კოოპერატიული მოძრაობა. ანუ ადამიანებს უნდა მიცემოდათ აი ამ კოლმეურნეობების საბჭოთა მეურნეობებისა თუ სახელმწიფო საწარმოებში დასაქმების გარდა ინდივიდუალური პატარა საბაზრო აქტივობების გამოჩენა. კოოპერატივები როერ ხო? კოოპერატივები და პირველად იყო მიღებული კანონი კოოპერაციის შესახებ. და ეს რა თქმა უნდა იყო ნაღმი ბომბი იყო თუ შეიძლება ასე ითქვას. თავად გორბაჩოვი არელოდა რა შეიძლება მოყოლოდა სულ მცირე ღრიჭოს გაჩენას კერძო საკუთრების წარმოშობის კუთხით. აი პატარა ხვრელი რომ იყოს და წყალი რომ გაუშვა, ნელ-ნელა ის კედელს გაანგრევს. აი კოოპერატიულმა მოძრაობამ და ამ იმ დროს პარტიულ ასე ვთქვათ სამეურნეო ელიტაში ეს ითვლებოდა დასაცინ სიტყვად შე კოოპერატორო რო ეთქვათ ეს ნიშნავდა რომ შეგაგინეს აი დაახლოებით აი ასე ქართულ ფილმში რო არის მაგრამ ამის მიუხედავად მრავლდებოდა კოოპერატივები და მე ხო და ამის და ამის შემდეგ ნელ-ნელა გაჩნდა კოოპერატივები და პირველად თითაი ამ საბჭოთა კავშირის სისტემის პერიოდში გაჩნდა კერძო რესტორანი ეს რესტორანი იყო აგერ თბილისში იმაზე კონკარო დგას და კალაკური ქვია ხო ახლა თუ რაღაცა და ეს იყო რაღაცა საოცრება. კერძო რაღაც და ამის შემდეგ ადამიანებს რაღაც ინიციატივები რომ ქონოდა არავითარი მატერიალის მათ შორის ფართი არ არსებობდა რომ რაღაც საქმიანობა ეწარმოებინა. ყველაფერი ხომ სახელმწიფოსია და პირველად გაჩნდა თბილისში პატარ-პატარა იმაში რა ქვია სარდაფებში ბარები. აი ასეთი სად იყო იმ საბჭოთა კავშირის დროს იყო სასადილოები და კაფეები და ეს რესტორნები თბილისში ალბათ ერთი 20 რესტორანი იყო ალბათ დღეს 1000 იქნება და პირველად გაჩნდა სარდაფებში აი ეს კოოპერატიული კაფეები და მახსოვს ეს კოლონიონთან მოედანზე რო ჩავედით და ასე რაღაც ავარძლები ვით იყო რაღაც აი თქვენი Twin Peaks-ი ვით ის როგორ ფერები და აი ამ ძალიან მომწონს სხვადასხვა შორის და რაღაცა რო შევხედე ის მეგონა დევიდ ლინჩის
მაშინ ვიყავით. კიდენ არის აღებული? ხო. და აი ხო და აი დაახლოებით რაღაცა ეს პოლნუმრაკს ამბობდნენ, აი ესეთი რაღაცა ნახევრად იმაში. ეს იყო პირველი კერძო საკუთრების კლორტების გაჩენა საქართველოში. და უკვე გაიხსნა იმ პერიოდში იდეოლოგიური, ოდნა მოეშვა იდეოლოგიური ასე თქვა საზღვრები და გადაწყვიტა კომუნისტურმა პარტიამ, რომ რაღაც თავისუფალი სივრცეები შეექმნა, სადაც გაიგებდა განსხვავებულ აზრს და ამავე დროს ალტერნატიულ შეფასებას ამ სისტემისა. და რუსულ ტელევიზიაში პირველად გაჩნდა ასეთი გადაცემა, იყო ზგლიადი, ლიუბიმოვს მიყავდა და პირველად გაჩნდა რუსულ ტელევიზიაში პირდაპირ ეთერი. ეს უკვე ეს პერიოდია, უკვე პერესტროიკის პერიოდი. აი დღეს მაგათაც რუსეთში წარსებობს ერთი არხი დოჟდი. ამას არ კეთავს პუტინი, თუ რა უნდა ხვალე დახურავს, ხო? და მეორე არის ეხომასკვი, რომელიც სიმართლეს ამბობს, თუმცა როგორ შეიძლება ეხომასკვი თქვას სიმართლე, როდესაც მის დამფუძნებელი არის გაზპრომი. ესე კერძო მესაკუთრები ვინც იყვნენ გაყარეს იქიდან, მაგრამ სარედაქციო პოლიტიკაში არ ჩაერივნენ, მაგრამ მოცამდე მაშინ დაკეტავენ. ეს იმიტომ, რომ რაღაცა მაინც ინფორმაცია თლად რომ არ იყოს დამოკიდებული მხოლოდ ერთ წყაროზე და თლად არ დაკარგოს გონება და რეალობის აღქმა დიქტატორებმა, ამ ინფორმაციისათვის რაღაც იმას ქმნიან ამ ასე ვთქვათ სივრცეებს. და ასეთივე შეიქმნა საქართველოში პირველი, როდესაც არჩილ გოგელია იყო და ყველაზე პროგრესული იმ პერიოდში სტრუქტურები, სადაც სახელმწიფო სექტორიდან, მედია სექტორიდან ალტერნატიული აზრები შეიძლება გაგვიგო, ეს იყო საზოგადოებრივი პირველი არხი და გაზეთი თბილისი. არჩილ გოგელია ჯერ გაზეთში თბილისში იყო და იქ იბეჭდებოდა ცოტა ესეთი, ცოტა კი არა, საკმაოდ კრიტიკული სტატიები და მე მახსოვს ერთი ჩემი სტატიის გამო მას ხსნიდა ჯუმბერ ბატიაშვილი და ცეკას ბიურო მოაწყვეს და სწორედ საბაზრო ეკონომიკის ასე ვთქვათ გადაგებისათვის და ინტერესების გადაგებისათვის ეს არ დამავწდება და ახსოვდა რა არჩილს ჩემი ეს წერილები ლიტერატურულ საქართველოში, მის გაზეთში კოოპერატივების შესახებ. პირველად მომიწია ახალგაზრდა ლექტორს, სულ რაღაც აუდიტორიაში შეშლოც კი მაშინ მეშინოდა ახალგაზრდა ვიყავი, ტელევიზიაში გასულა კოოპერატიული, ანუ უკვე კოოპერატივის და მსგავსი იდეების ასე ვთქვათ გაჟღერება ნებადართული გახდა და არასდროს არ დამავიწყდება ის დღე, ვინაიდან ერთი რამე კარგი იყო, რომ ყველაფერი რაც კი რამე რადიოში ან ტელევიზიაში გადიოდა, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ სოციალურ ბანაკში იწერებოდა. ამიტომ ჯერდა ეს რა გიგანტური ხარჯები იყო, ხომ წარმოგიდგენიათ, ხა პირდაპირ ეთერი რაღაცა რო წამოგხსნებოდა, რაღაც იდეოლოგიური ან რაღაც სიტყვა დამთავრდა, ეს იყო კატასტროფა, ხო? და წარმოუდგენელ რამ იყო და ყველაფერი იწერებოდა, მაშინ ალბათ რამდენი მილიარდი ხარჯებოდა დაწყებული ამ რაიონული მედიიდან დამთავრებული საბჭოთა კავშირში და ყველგან. და პირველი კოოპერატიული მოძრაობის შესახებ გავედი ასე ვთქვათ იმაში, რა ქვია, ეთერში. ამ არაზოს დამავიწყდება ის დღე. ეთყობა ძალიან ღელავდი, მაშინ ერთი მიკროფონი იყო, ახლა გაცილებით უფრო ის არის, ხო? აი რა ხმაგდა მაშინ, ასეთი მიკროფონები არ არსებობდა. მაშინ მიკროფონი უნდა მდგარიყო მაგიდაზე და ეთყობა აი ამ ჩემი გამოსვლის შემდეგ მაგიდაზე ურტყამდი ფეხებს. ხო და ეს მიკროფონში აი ისახებოდა. ამ გადაცემის ძალიან კარგი კაცი იყო შამილ ჭიაბერაშვილი, რომელიცგანაც მთელი ცხოვრება ვარ მადლიერი. მან მასწავლა როგორ არ უნდა წერო ძიმე და გაუგებარი ენით და ტერმინებით. შემდეგ გადაცემა რადიოში სხვა ისტორია და როდესაც გადაცემა ჩაიწერა, ახედან მეტყობა უსმენს არჩილი, არა უსმენს კი დაურეკა და ეუბნება როგორიაო, ხო, ნუ გვარი ახსენა ერთი კაცის და რატომ ესკა. მაშინდელ ტელევიზიაში უნდა გელაპარაკა ძალიან დაყენებული კომუნისტური ენით და კომუნისტური ტერმინებით, აი მაგალითად სახალხო მეურნეობის განვითარების ჩვენს ეპოქაში და რაღაცა და ამას ეთყობა არჩილი რაღაც გვარის სახელით, აი მაგალითად რამე გვარი ვთქვათ ისეთი, აი მაგალითად, აი მაგალითად ვთქვათ მიქავა, ხო? და მესმის, მიქავობა იყო? ეკითხება ამას სამს. არა, არა, არა.
მიქაობა არ იყო. მაგრამ იყო ჩაწერილი დოლგარმონის თანხლებით. ანუ დოლგარმონი თორემ მე მივხვდი დოლგარმონის, ანუ მე აი ამ გამოსვლისას ვაბრახულებდი ფეხებს და დოლის ყმაისმა და მიკროფონში. მაგრამ ის ასე თქვა კომუნისტური ფრაზეოლოგიით ამბის მოყოლა არ იყო და ეს აღმოჩნდა ძალიან გასაკვირი იმ დროინდელი ეკონომისტებისთვის, იმიტომ რომ ეკონომისტები როგორც წესი სამეურნეო რაღაც აკითხებს და რაღაცებს ტელევიზიით რო ნახავთ ძველი ჩანაწერები ძალიან გაგეცინება და მე რატომ აღწერე შარმი ჯაბერაშვილი ხლა არ არის ცოცხალი. ოდესაც შემდეგ უკვე პირდაპირ ეთერები დაიწყო რადიოში და მომიწია აი ესეთი უკვე კრიტიკული და საბაზრო ეკონომიკის მხარდამჭერი გამოსვლები და მაგრამ ტექსტი წინასწარ უნდა დაგეწერა. ერთხელ მეუბნება რომ რატო ხმარობ სიტყვას ინფლაციას? საქართველოსში ხომ არ არსებობს ადამიანი შენ გარდა და 5-6 კაცის გარდა რომელმაც იცის რა არის ინფლაცია. დაშალი ინფლაცია და დაწერე ფასების ზრდა. აი წარმოგიდგენიათ ინფლაცია რა იყო არ იცოდა საბჭოთა ადამიანმა. და გარდა ამისა შემდეგ როდა მე მუდამ მახსოვდა რომ თუ კი რამე შეიძლება ტერმინით არ თქვა და ნებისმიერი სხვა ასე ვთქვათ ლექსიკით გადმოსცე ეს თელი ცხოვრების განმავლობაში გამყვა. მე ამის შემდეგ იყო დილის გადაცემა ალიონი იყო, შემდეგ იყო პიკის საათი, შემდეგ დილამშვიდობისათვის აღამშვიდობისა და აი ამ პარალელურად უკვე ჩავერთი პოლიტიკურ მოძრაობაში. სახალხო ფრონტის გამგებლობაში ვიყავი, ვნიდით აი ამ ეკონომიკურ დამოკიდებულების კონცეფციას, მერე უკვე მიიღო სახალხო ფრონტი. მაგდროს ხო ბევრი სხვადასხვა კონკურენტი ყავდა და სახალხო მოძრაობას. კი. თქვენ აირჩიეთ ის რომ რაც აირჩიეთ. რა სხვები რატო არ არჩიეთ? მაგალითად სხვა ჯგუფები რომელსაც ასევე ექნებოდათ რაღაცა ხედვა ეკონომიკის და რა განსხვავება იყო თქვენს ხედვას და მათ ხედვებს შორის? მე უბრალოდ რისი თქვა მინდა, მაინტერესებს იმ დროს რა ეკონომიკური ხედვები პრევალირებდა ქართულ საზოგადოებაში. რატომ აირჩიეთ ჯერ ერთი სახალხო ფრონტი იყო ძალიან დიდი მოძრაობა და უფრო ფართე მოძრაობა, სადაც ყველასი ადგილი იყო. იყო ინტელექტუალების ადგილიც, როგორც ამბობ, მამარდაშვილი იყო და როგორც იყო მაგალითად ნიკო ჭავჭავაძე, ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი, ნოდარ ნათაძე, ცნობილი პროფესორი და ასევე შემდგომი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა განშტოება და სხვადასხვა და საბოლოოდ ისეთი ჯგუფებიც კი იყო, ახლა დღეს ზონდერებს ვეძახით, რაიკომის დივნებს მივუვარდებოდი და კარს უჭედავდით. უკვე კომუნისტური რეჟიმის ბოლო ეტაპზე სახალხო ფრონტი მოდნე გავლენა ჰქონდა, რომ შეგვეძლო იმის ოკე სახელმწიფო უწყების რეგიონული ლიდერი არ შეგვეშვა მასში. ამიტომ სახალხო ფრონტი რადიკალურიც იყო და ამავე დროს ლიბერალური. სხვა ჯგუფები, რომლებიც იყვნენ ჯერდი აქ საერთოდ ეკონომიკური ასე ვთქვათ აზრი არ არსებობდა. კრიტიკულად არ ვამბობ, აბსოლუტურად არ არსებობდა. აი მაგალითად გვალმაგიდას რა განსხვავებული აზრები ჰქონდა ეკონომიკაში თქვენ? გვალმაგიდის ეკონომიკური კონცეფცია გაჩნდა წინა საარჩევნოთ, ეს უკვე ძალიან არაზოს არცეთ არაფორმალურ ჯგუფს არ ჰქონდა ეკონომიკური ხედვა გარდა რუსთავის საზოგადოების, რომელიც არ იყო პოლიტიკური ორგანიზაცია და არჩევნებში არ მონაწილეობდა და გარდა სახალხო ფრონტისა. და იმ არჩევნებში, როდესაც უკვე გვალმაგიდა მიიღო მონაწილეობა, თუმცა მანამდე გვალმაგიდა საერთოდ უარსაცხადებდა საბჭოთა კონსტიტუციის დანიშნულ არჩევნებში მონაწილეობაზე და ერთი არჩევნები ფაქტობრივად ჩასრულდა, მაგრამ სწორი პოლიტიკური ნაბიჯები გადადგა და შემდეგ მიიღო მონაწილეობა და უდიდესი უპირატესობით მოიგო და ის არჩევნები რო ჩატარებულიყო სახალხო ფრონტი იგებდა და ფაქტობრივად სახალხო ფრონტმა ვერ გადავლა ხედვარია და მხოლოდ მაჟორიტარული სისტემიდან შევედით შემდეგ ბევრია და მაგრამ ეს უკვე სხვა პოლიტიკური სულა იყო და შემდეგ მეორე ჯგუფმა ამ რადიკალებისა უკვე ცალკე კონგრესის არჩევნები ჩაატარა და ორი არჩევნები ჩატარა რომელიც აბსოლუტურ პერსპექტივო იყო და მაგრამ რადგან გვალემაგიდა ახსენეთ ის მათი ეკონომიკური ასე ვთქვათ კონცეფცია მოულოდნელად იყო ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო, ძალიან ლიბერალური, განსხვავებული ხედვის და ყოველ შემთხვევაში ჩვენ მიგვაჩნდა, რომ ჩვენ ვიყავით ლიბერალები, ჩვენ შეგვიძლია საბაზრო ეკონომიკის იდეოლოგები ვყოფილიყავით. ის ჯგუფი, რომელსაც ეს კონცეფცია დაწერა და შემდეგ უკვე სახალხო ფრონტში და უცბად გამოჩნდა პოლიტიკური პარტიის პროგრამა, რომელიც იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ჩვენთვის და მე გავიგე ვინ დაწერა ეს. ხან ამბობდნენ გიამ დაწერა ბაისაშვილმაო, მაგრამ გია ძალიან ახალგაზრდა იყო მაშინ, ძალიან
ვაჭრობის ეკონომიკის ფაკულტეტი ჰქონდა დამთავრებული ნიჭიერი ბიჭი იყო, მაგრამ ის პროგრამა ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, იდეებით იყო და შარშან გავიდე, რომ თურმე დავწერიან, მგონი სავალუტო ფონდში მუშაობდა თუ მსოფლიო ბანკში, გორჯესტანს, ჩვენ გორჯესტანიშვილს, ჩვენი დღევანდელი პრეზიდენტის ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის მეუღლეს. Da Facebook-ზე წავიკითხე, რომ ის ყოფილა ამ პირველი გვალემაგიდის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, კონცეფციის ავტორი და 30 წლის შემდეგ აი ჩემი დიდი კითხვის ნიშანი, ასე ვთქვათ, გაიხსნა თუ ვინ გააკეთა ეს, იმიტომ რომ ეკონომიკური აზრი საერთოდ აი ამაში რა ქვია, რადიკალურ არა ფორმალურ ნაწილს, რომელსაც ვეძახდით არისო. აი ასეთი, აი ამ ქვენი კონცეფციის გარეთ თი განსხვავდებოდა. გავდა მთავარი იდეები, აქაც იყო საბაზო ეკონომიკა, კერძო საკუთრება, პრივატიზაცია, დერეგულირება, სტანდარტული ესეთი რაღაცები, რომელიც შემდგომ უკვე ხელისუფლებაში მოსვლის მერე, ზვიადის ხელისუფლებაში მოსვლის მერე, მისივე ეკონომიკური პროგრამიდან რისი განხორციელების ცდელობა მაინც იყო. არა, აბსოლუტურად რაღაცა ვერ მოესწრო გასაგებია. არა, მაშინ ხო, ნუ მაშინ მოდით, მაშინ მივიდეთ იქამდე, რომ კარგი, ჩატარდა არჩევნები საქართველოში, რადგან ამ კონცეფციაზე ამბობდა, მაშინ დეპუტატი ვიყავი და მაშინ იქამდე ეს საკითხებიც, ასე ვთქვათ, მაშინ იქამდე მივიდეთ. მინადა მთავარი შეკითხვა ერთ-ერთი არის იმ პერიოდის ეკონომიკურ, უკვე ასე ვთქვათ, ოპოზიციურ ან საარჩევნო იდეოლოგიაში, არამედ რეალურ ცხოვრებაში უკვე მისი შესვლების დაწყებაში. საბჭოთა კავშირის აი ამ პირობებში არჩევნების გზით ხელისუფლების მოსვლას მაშინ ერქვა ბალტიის გზა. ბალტიის რესპუბლიკები და მათი ლიდერები ამბობდნენ, რომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ნებისმიერი სამართლებრივი ინსტრუმენტები, რომ ჩვენ გამოვიყოთ საბჭოთა კავშირს და გავხდეთ დამოუკიდებელი. დამოუკიდებლობის მისაღწევად საჭირო არის ხალხის ნების გამოხატვა. ახლა აქ ამას მნიშვნელობა როგორი კონსტიტუციიდან, რომელი საარჩევნო კანონით მოხდება ეს. პირიქით საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის ფარგლებში, როდესაც ფორმულად კონსტიტუცია იძლეოდა ამ მოკავშირე რესპუბლიკების დამოუკიდებლად გასვლის შესაძლებლობას, ამის გამოყენება იქნებოდა ლეგიტიმური და საერთაშორისო, ასე ვთქვათ, სამართალში წონდაუდებელი. თუმცა საქართველოში სხვა მდგომა იყო, რომ საქართველოში არჩევნები უნდა ჩატარდეს 1921 კონსტიტუციის ბაზაზე, მაგრამ ამ კონსტიტუციას ვინ აღადგენდა? მაშინ შეიძლება თან ადეკვატური სამდენათი იყო არავინ არის. ხო, და თუ ვინმე აღადგენდა ამ კონსტიტუციას, ან რაღაც სხვა ბაზაზე შეიქმნებოდა, მაშინ უნდა შექმნილიყო ალტერნატიული არჩევნები და ალტერნატიული არჩევნების ჩატარდა საქართველოში, რომელიც არ აღიარა ხალხმა და არავინ არ მივიდა და მართლაც თუ ეხლა ვინმე ალტერნატიულ არჩევნებს დანიშნავდა და რომელშიაც მოვიდოდა მთელი ქვეყანა და ჯერ ამ არჩევნების ჩატარების უფლებას მოგცემდა საბჭოთა კავშირი და ბუნებრივია იქნებოდა აუცილებლად რეპრესიები და სხვა და მამარჩენების ჩატარების, ასე ვთქვათ, რესურსიც ჰქონდა თუ არა პოლიტიკური რესურსი ქვეყანას და იყო თუ არა მზად ქვეყანა, ასე ვთქვათ, ამ ზომით, ამ ფორმის საბჭოთა კავშირიდან გამოყოფისათვის ბუნებრივია, რომ დიდი კითხვის ნიშანი იყო და ამიტომ ჩვენ მიგვაჩნდა, რომ ბალტიის გზა, მათ შორის აი ესეთი ეკონომიკური დამოუკიდებლობის კონცეფციების შექმნა საბჭოთა კავშირის ფარგლებში, რომელიც ფაქტობრივად იქნება დამოუკიდებელი ქვეყნის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ეკონომიკის თეორიული საფუძველი, ჩვენი თანხმედრა ამ სახალხო ფრონტის ემთხვეოდა. და დაინიშნა არჩევნები საქართველოს უზენაეს საბჭოში. სხვადასხვა ერთი ესეც უნდა მოყვარდნენ უზენაეს საბჭო ვახსენე. ჩვენი მიდგომა იყო ასეთი, რომ ყველა მეთოდი გამოგვეყენებინა. საქართველოს უზენაეს საბჭოში გარდაიცვალა ერთი დეპუტატი და გამოკლებული დეპუტატის სანაცვლოდ დაინიშნა არჩევნები დიდუბეში. რადიკალური ფთა ამბობდა, რომ ჩვენ რა გვინდა ამ უზენაეს საბჭოში? რა გვინდა? იმიტომ ეს ხო საბჭოთა კავშირის საქართველოს რადიკალური ფთა ვინ იყო ამ საბჭოში? ყველა ფაქტობრივად იგივე ყველა ვინც არ იყო სახალხო ფრონტში. იგივე ზიად გამსახურდია, კოსტავა, გიაჭანტურია, ზურა ჭავჭავაძე, ყველა. სახალხო ფრონტმა გადაწყვიტა, რომ მოდი შევიდეთ რა შიგნით და ვიყოთ, იქ ნახოთ,
რახდება და გადაწყვიტეს რომ დავისახელებინეთ დეპუტატობის კანდიდატად მე დიდუბეში. ჩატარდა არჩევნები. Махсус იყო ძალიან დიდი სენსაცია რომ მიუხედავად იმისა რომ აი ესეთი არაფორმალები ასე თ რადიკალური ოპოზიცია ამ ტიპის არჩევნებს არ უჭერდა მხარს დიდუბის მეტროს თავზე მიტინგი ჩავატარეთ ბონა პეტიაშვილი იყო წამყვანი მოვიდა ზვიადგამსახურდია მოვიდა მერაბ კოსტავა და ხარდაჭერის ნიშნად ხარდაჭერის ნიშნად და გამოგვიცხადა ხარდაჭერა მივიღე 97.8%. მაგრამ იმ პარლამენტში ვერ მოვასწარი შესვლა, იმიტომ რომ 3 თვის შემდეგ ეს პარლამენტი დაიშალა ფაქტობრივად, შემდეგ მოხდა უკვე ის ამბები 9 აპრილს და ასე შემდეგ და ფაქტობრივად უკვე აზრი არ ქონდა. მეორე არჩევნებში, ოდესაც უკვე ვღებულობდით მონაწილეობას, ზუსტი თარიღი არ მახსოვს და სახალხო ფრონტი ღებულობდა მონაწილეობას და უკვე კომუნისტური რეჟიმის ასე ვთქვათ, ჩამოშლის პირას იყო და თუ 70% არა, როგორც შედეგ გვალმამაგედა მიიღო, 60% მაინც ავიღებდით, ვინაიდან ხალხის მოთხოვნა იყო რომ კომუნისტური რეჟიმი შეცვლილიყო და ამის შეცვლის ამ შემთხვევაში ოპოზიციური ნაწილი სახალხო ფრონტი იყო, ფილარმონიაში სახალხო ფრონტის ხრილობისას დაიწყო ჩვენი სიის ნაწილმა უარის თქმა არჩევნებში მონაწილეობაზე. რატომ? იმიტომ რომ ჩათვალეს რომ ეს არჩევნები არ იყო აი ასე ვთქვათ ერის ინტერესების გამომხატველი და ამ არჩევნებში მონაწილეობა არ უნდა მიიღო და გახსოვს იქ ბონა პეტრიაშვილმა ძალიან ბევრმა დაყარეს და უცხოთ აღმოჩნდა ჩვენი სია მკვდარი. სიიდან გავიდა ხალხი. ამ დროს ხო, და რა თქმა უნდა დიდი ზეწოლა იყო გარედან, ასე ვთქვათ, არა სახალხო ფრონტის, ასე ვთქვათ, გარეშე მდგომი პარტიისა, პარტიებისა, როგორც არის გვალი მაგიდა, ყველა ოპოზიციური გარეთ მდგომი პარტიები გამოვიდა ჩვენ წინააღმდეგ და მაშინ სახალხო ფრონტს შეარქვეს ცეკას კოოპერატივი. აი ასე ეძახდნენ, კოოპერატივი ხო ცუდი სიტყვა იყო. შეკოოპერატორო ადამიანსო დაცინებდით პოლიტიკურად და ჩვენ გვიწოდეს ცეკას კოოპერატივი, ვინაიდან ცეკა, ნუ ცენტრალური კომიტეტია, ნუ საქართველოს ცენტრალური კომიტეტის მიერ დანიშნულ არჩევნებში მონაწილეობისათვის ჩვენ გვიწოდეს მათთან მოთანამშრომლე კოოპერატივი და ჩაიშალა ეს არჩევნები. მაგრამ აი აქ იყო უკვე ძალიან ასე თქო ჭკვიანური გადა პოლიტიკური სხვა ზვიადგამსახურდია. როდესაც სხვები ამბობდნენ და ისე დასხდნენ იმ ტალღაზე რომ არჩევნები არ გვინდა. ხო, არ გვინდა და აქეთ ბალტიის გზით უკვე ხდება ცვლილებები ბალტიის რესპუბლიკებში და უკვე ხელისუფლებაში მოდის. თუნდაც ძველი კომუნისტები ბრაზაუსკასა და ვიღაცები კომუნისტები იყვნენ, მაგრამ ბალტიის რესპუბლიკებს დამოუკიდებლობა ისე ახსოვდა, თუ რაღაც გასული იყო ოკუპაციიდან, რამდენი წელი 85-ის მერე და ბალტიის რესპუბლიკაში უამრავი კი რა მთელი სოციალური ფენა და ასაკის ადამიანები იყვნენ, რომელსაც ახსოვდათ დამოუკიდებელ ქვეყანაში ცხოვრება. და გარდა ამისა დიასპორა ყავდა ძალიან დიდი სად ამერიკაში, კანადაში და ასე შემდეგ და ამიტომ ეკონომიკურ კონცეფციებს და ქვეყნის დამოუკიდებლობის შემდგომ გადასადგმელ ნაბიჯებს და კანონებს უკვე უცხოეთი უმზადებდა მათ და ისინი გაცილებით წინ იყვნენ ჩვენთან შედარებით თეორიული, ინტელექტუალური თუ სხვა ბაზით, რადგან გარე დახმარება ჰქონდა. ჩვენ ვეხარ შევედით საკუთარ აი ამ წვენში და აი ასეთი მომენტალური შემოbrunება გააკეთა ზვიადგამსახურდიამ, ჩატარდა არჩევნები, მოსახლეობა იყო რადიკალიზაციის მომხრე და ასე ვთქვათ, რბილი შუა გაიკრიფა. ხო, შუა გაიკრიფა, სწორი თქვით. აი შუა გაიკრიფა, 70% იყო გვალმამაგიდან, 30% იყო კომუნისტებმა. ვერ გადავლახეთ. ყველაზე დიდმა, ასე ვთქვათ, ეროვნული მოძრაობის პარტიამ, სახალხო ფრონტმა ბარიერი და ინდივიდუალურად შევედით და მე დიდუბე მოვიგე მე თამაზ გამყრელიძე, ნოდარ ნათაძე, დათო ბერძენიშვილი აჭარაში მოიგეს, თამაზ დიასამიძე, ელდარ შენგელაია, სამეგრელოში, რამდენიმე კახეთში, რამდენიმე და დაახლოებით სადღაც მაჟორიტარულად ძლივს შევედით. ისე როგორ ხდებოდა ისეთ პარტიამ, რომელიც ბარიერი ვერ გადალახა, მაჟორიტარული არჩევნები როგორ მოიგო, ეს როგორ იყო შესაძლებელი? არა, იმიტომ რომ სახალხო ფრონტი ძალიან ავტორიტეტული და ძალიან ძლავრი ორგანიზაცია იყო. ყველგან სახალხო ფრონტი იყო საქართველოს ყველა სოფელში.
და უზარმაზარი ბაზა ჰქონდა, მაგრამ გვალმა მაგიდამ სწორედ იმით მოიგო, რომ შემდგომ მომხდარი უამრავი ასე თქვა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, აგრეთვე გვალი მაგიდიდან თქვენ კონკურენტი ყავდათ მარჩევნებზე თუ უბრალოდ უთმობდნენ ერთმანეთს ოპოზიციის პარტიებს? თქვენ გვალი მაგიდა და მაშინ იყო ასეთი გამოთქმა, რომ ცოცხიც რომ დააყენო, გვალი მაგიდიდან მოიგებსო. ხო, მაგრამ მართლაც მაშინ დეპუტატები მგონი 250 იყო, არ მახსოვს. კი. ანუ 250, ანუ თუ არ ვცდები, სადღაც 100 იყო, არა მაჟორიტარი თუ უფრო. არ მახსოვს მეც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი გამოთქმა იყო, ცოცხლის თუ იყოს მოიგებს, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდია ავტორიტეტი და ასე. შემდეგ და იშვიათი გამონაკლისი იყო, რომ ჩვენ მოვიგეთ. იშვიათი გამონაკლისი იყო და შევედით და შევქმნით პატარა ფრაქცია. და იმ ფრაქციის თანათავმჯდომარეები ვიყავით მე და ნოდარ ნათაძე. და ამას თავისი სპეციფიკური მომენტები ჰქონდა, ნოდარ ნათაძე უპირობო ლიდერი იყო და მაშინ რატო არ იყო მარტო ნოდარ ნათაძე, რომ იქ შიდა ასე ვთქვათ პოლიტიკური სხვადასხვა ნიუანსების გამო. რა ხდებოდა ქვეყნის ეკონომიკაში მაშინ, სამწუხაროდ დამოკიდებელი ფორმა ჰქონდა. და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყავით საბჭოთა კავშირის ეკონომიკის ნაწილი, იყო საბჭოთა ფული, ჩვენი თავარი ფული იყო რუსული მონეტი, საბანკო არხები, საბიუჯეტი, ყველაფერი მიბმული იყო საბჭოთა კავშირზე. საბჭოთა ფული იყო ჩვენი თავარი ფულის ნიშანი. ერთის მხრივ ჩვენ გამოვაცხადეთ დამოუკიდებლობა, მეორეს კი ვიყავით სამონეტო ზონაში და არაფერი მაშინ არ იყო გაყოფილი. ისევ არსებობდა საბჭოთა კავშირის ქონება, ანუ რაც კი რამე საქართველოში ეკონომიკის მსხვილი დარგები იყო, ეს იყო საკავშირო დაქვემდებარების. აი მაგათ რუსთავის მეტალურგიული ქარხანა ექნებოდა ფეორო თუ და იყო ადგილობრივი დაქვემდებარების, თავისუფალი საფეიქრო ან რაღაცა, ან დაუშვათ კომუნალური მეურნეობა, პატარა მაღაზიები, ანუ დიდი ეკონომიკები კვლავ იყო რუსეთის არა, საბჭოთა კავშირის და საბჭოთა კავშირის აი ამ ასე ვთქვათ ეკონომიკურ სისტემაში რჩებოდით და აი ამ მომენტში უკვე ინფლაცია დაწყებული იყო რუსული მონეტის, იქ ფულის რეფორმა ჩატარდა. ამიტომ ამ მომენტში ქვეყანა არ იყო ასე ვთქვათ პარლამენტის მზად თუნდაც იმ იდეების განსახორციელებად, რასაც თავაზობდით ჩვენ აი ამ კონცეფციებით, მათ შორის ახალ ფონდი და რაგინდ უცნაურიც არ იყოს, აბსოლუტურად იგნორირებული იყო ის კარგი პროგრამა, რომლითაც არჩევნებზე მოვიდა გვალი მაგიდა. ხოლო მაშინდელი პრემიერ-მინისტრი გუგუშვილის მთავარი დოქტრინა იყო სახელმწიფო კაპიტალიზმის, ასე ვთქვათ, დოქტრინა. ანუ არავითარი ქონება, რაც საქართველოსია, არ უნდა ყოფილიყო კერძო საკუთრებაში. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ახლა მტრულ გარემოცვაში, ჩვენ დამოკიდებულება უნდა მიიღოთ, ჩვენ სახელმწიფო უნდა შევქმნათ და სანამ სახელმწიფოს არ შევქმნით, მაშინ ხო შეიძლება რომ ეს იმიდრი რაღაცა ჩავარდეს ხელში და გვახსოვს რაღაცა მოხდა გაუგებრობა, მაგრამ როგორ მოხდა არ ვიცით, რომ გაიყიდა ერთი მაღაზია, რომელსაც ერქვა გოლიათი და რომელიც დიდი ზომის ტანსაცმელს ყიდდა თბილისში, ანდრიაძე იყო თბილისის მერი და გაყიდა რატომღაც ისეთი ამბავი ატყდა მას ხელისუფლებაში, როგორ კაცო ქონება გაიყიდა იმ დროს, მხოლოდ და მხოლოდ სარდაფები შეიძლება და კოოპერატივებისთვის მიგეცა. აი იმდენად მიუღებელი იყო ეს იდეები, თუმცა იქ იყვნენ ხალხი, რომლებიც საბაზრო ასე ვთქვათ ეკონომიკის ერთგული იყო, მათ შორის გივი თაქთაქიშვილი, რომელიც იყო მაშინ დარგობრივი ეკონომიკური კომიტეტის თავმჯდომარე, მე ვიყავი მაშინ მისი მოადგილე და მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ სამმა კაცმა, არა ოთხმა, გივი თაქთაქიშვილმა, მე მიუხედავად იმისა, რომ პოზიციაში ვიყავი, ვახტა ბებერაშვილი იყო ერთი მალხაზი მგონი ფინანსთა სამინისტროდან, ჩვენს აპარატში მუშაობდა კომიტეტში, ელგუჯა ექსეულიძე. აი ამ ოთხმა კაცმა საკუთარი ხელი დავწერეთ კანონი მეწარმეობის შესახებ, რომელმაც ფაქტობრივად საფუძველი დაუდო საქართველოში ბიზნეს კანონმდებლობას. მაშინ გაჩნდა კოოპერატივის შემდეგ უკვე პირველი ცნება შეპესესი, მაშინ გაჩნდა, ანუ შეზღუდული საზოგადოების, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების, მაშინ გაჩნდა ცდება სააქციო საზოგადოების, თუმცა დიდხანს სააქციო საზოგადოებები არ შექმნილა და ხსაც კორპორატული მართვა საქართველოში არაა და რაც არის ესეც ნახევრად ფორმალურად არის, მაგრამ გაჩნდა
ანუ ეს არ იყო პრივატიზაცია და სახელმწიფო კონების ბაზაზე ახალი საწარმოების შექმნა, მაგრამ თუ შენ გინდა შექმნა საწარმო და გაქვს ამის ფული კი ბატონო დააფუძნა შეზღუდული შესაძლებლობის სამზადებლობა თუ ფული გიყიდე აქვე ჩარხი ან იყიდე რაღაცა სლამბა აკეთე რაც გინდა და გარდა ასე ვთქვათ კოოპერატორისა სხვა ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმით შეიძლება გაყიდე ბაზარზე ეს იყო ძალიან გაუჭირდა გივის, ვინაიდან მონოგრი ოპოზიციას ჩვენ ნდობა არ ქონდა და უკეთესი იყო ეს გაკეთებულიყო უმრავლესობაში მყოფი დეპუტატების ხელით, გივის ძალიან გაუჭირდა. სხვა შორის არქივში არის მისი გამოსვლა, როცა ამბობს, რომ ეს საბჭოთა კავშირი რო ინგრევა, ახლა ამ დავიწყეთ ამ რეფორმებს ან საერთოდ ჩამოვიშლებით. შემდეგ მიღებული იქნა ეს კანონი, შემდეგ იყო საქართველოს ასეთი კანონი იყო შეიძლება ზუსტი სათაური არ მახსოვს ეკონომიკური საფუძვლების შესახებ, სადაც გაჩნდა უკვე ცნებები სახელმწიფო საკუთრება, შერეული საკუთრება, კოოპერატიული საკუთრება, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საკუთრება და უკვე საკუთრების მთელი მრავალფეროვნების პლასტი გაჩნდა უკვე საკანონმდებლო დონეზე და ასევე მიღებული იქნა უკვე იქტარია გელანტია იყო საფინანსო ბიუჯეტის კომიტეტის თავმჯდომარე კანონი ბანკების შესახებ. Da am კანონის შესახებ პირველად საბჭოთა კავშირის ფილიალი, რომელიც იყო რუსეთის სახელმწიფო ბანკისა, გადაიქცა ეროვნულ ბანკად და შეიქმნა პირველად ეროვნული ბანკი საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ქონდა ჩვენი ფული. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის მთავარი ვალუტა იყო საბჭოთა მონეტა, საქართველოში გაჩნდა დამოუკიდებელი ცენტრალური ბანკი და გაჩნდა კანონი, რომელიც შესაძლებლობას იძლეოდა საქართველოსი ჩამოყალიბებულიყვნენ კომერციული ბანკები. აი ეს სამი გამსამი კანონის, ძალიან პროგრესული კანონის მიღება მოასწრო გამსახურდიას პარლამენტმა, რომელიც შემდეგ ვიცით კარგად, ეს ძალიან სამწუხაროდ ტრაგიკული ისტორია და პუჩის შემდეგ ფაქტობრივად ერთი წელიც ვერ გაძლო იმთავრობამ და ამ პერიოდის მერე ფაქტობრივად ეს კანონები დაგვჭა უკვე იქიდან როგორც პოზიტიური მემკვიდრეობა. საბჭოთა ფულზე მინდა გითხოთ. როგორ შეაფასებდით საბჭოთა ფულს და რო აგვიხსნათ მისი ანატომია? საბჭოთა მონეტის და როგორ ხდებოდა მისი ცვალებადობა სიტყვაზე ამ ქარტეხილებში, რომელსაც ეროვნული მოძრაობის მიერ მოწყობილი დამოუკიდებლობა. არა, საბჭოთა ფული არ დოს იყო სტაბილური ფული, მაგრამ შემდეგ როდესაც დაიწყო საბჭოთა კავშირის დაშლა, შემდეგ როდესაც უკვე დაიწყო ეს პერესტროიკის პერიოდი, როდესაც საბჭოთა კავშირი ძალიან გაუჭირდა, როდესაც უკვე ნავთობის ფასი უფრო იაფიქრა, ვიდრე ერთი ბოთლი იმის ლიმონადის და რეალურად ჩამოიშალა და მათ თქმა უნდა ამერიკამ უკვე აი ამ გამალებული შეერაღებით და რეიგანის ასე ვთქვათ დოქტრინით რეალურად საგარეო ასე ვთქვათ ზეწოლით ხელი შეუწყო ამ დიდი ასე ვთქვათ ფორონტების იმპერიის დაშლას როგორც რეიგანი უწოდებდა, რა თქმა უნდა ამითარებაში დაიწყო უკვე აი ამ საბჭოთა ფულის გაუფასურება და ესე იგი და მე მახსოვს აი უზენაეს საბჭოში ერთი ჩემი გამოსვლა, რომელიც სადაც არქივში არის და ეხლაც მეცინება იმდენად ელემენტარულ რაღაცებს უხსნიდი მაშინ იმ დროიდან მთავრობას. როდესაც არსებობდა ერთიანი სისტემა და ფონდები ერქვა და თქვა ეკუთრის რაღაცა საქართველოს, ეს და ეს ყველაფერი შემოდის რუსეთიდან. კინა, მადანი აქ ქვეყნო, მადანი კი ჭირდებოდა მაშინ რუსებში, მაგრამ ყველაფერი რაც ეს სიმდიდრე ბალტიის რესპუბლიკებმა რაც ეკუთვნოდა ყველაფერი შემოიტანეს განსაკუთრებით ლატვიამ. იმდენი ქონება და აგროვეს მეტალურგიული თუ სხვა სახის სიმდიდრისა, რომელიც ჯერ კიდევ ინერციის კავშირის იქნებოდა, რომ ეს და რითი ფულით, რომელიც თმათ ქონდათ იდებოდა საბჭოთა რუსეთში არსებულ და სხვა ქვეყნებში არსებულ ასე ვთქვათ ფიზიკურ აქტივებში და მეტის ინფლაციის პროცესი და აი მე მახსოვს ministro გამოსვლაში იმ დროს როცა ოპოზიციაში ვიყავი, რომ აი მეთქი წარმოედგინეთ მაცივარი და წარმოედგინეთ, რომ აქ კიდევ დიდი თოვლის გუნდა. ამ თოვლის გუნდას თუ თქვენ რამდენიმე დროს დატოვებთ, ნელ-ნელა ჩამოლღვება და თუ გონიათ, რომ იქ ბანკების ანგარიშებზე ვამბობ, იქ მთავრობას ჰქონდა ფული უამრავი საბანკო ანგარიშებზე და არ ხარჯავდა
ეს ფული ჩამორღვევა. ანუ არ ყიდულობდა რუსეთის ვირუსებისგან პროდუქციას ამას. ხო, იმიტომ რომ რაღაცა ვერ მოაბეს თავი, ხო. ეს და ამიტომ ჩვენ მაგრამ მომ შეინახო ახლა ეს ფული მაძივარში. უნებრივია რომ ამ შემთხვევაში ეს სისტემა ამას ინახავს და მოდით რა ეს ფულის ტრანსფორმაცია გავაკეთოთ და ვიყიდოთ ვიტფრინავი ვიყიდოთ ვეუბნებოდია მათ რაღაცა ზვიადის თავრობას. ხო, ნუ გუგუშვილი იყო მაშინ. ვიყიდოთ ისა რა ქვია ამ და თან კომიტეტს პარლამენტში ვიყიდოთ ის აქტივები რის იყიდვა ჯერ კიდევ შეგვიძლია. რა თქმა უნდა იმ პერიოდში წარმოუდგენელი იყო ფასების ლიბერალიზაციაზე საუბარი, ვინაიდან ეს ძალიან ძიმე პოლიტიკური გადასაწყვეტი იყო, ერთის პოლიტიკური გადასაწყვეტი და მეორე სხი მთავრობის ასე ვთქვათ იგივე დოქტრინა, რომ სახელმწიფო კაპიტალიზმის პერიოდში სახელმწიფოს უნდა ემართა. მათ შორის მათ არ გაუქმებიათ ფასების სახელმწიფო კომიტეტი და ძალიან დიდი ხნის მერე და საერთოდ ფასების გათავისუფლება შემდეგ მოხდა უკვე მოგვიანებით, თორსა მეც პრემიერი ვიყავი და მაშინ როდესაც სხვა რესპუბლიკებში სამხრეთში აზერბაიჯანში და ყველგან უკვე თუნდაც იგი პურზე ფასი განთავისუფლდა საქართველოს და 63 იყო და მე ძალიან კარგად მახსოვს მაშინას და იმის მერ როდესაც უკვე მეორე მთავრობა პუჩის შემდგომ მთავრობა შეიქმნა და ფასების გათავისუფლება არ უნდათ იმიტომ რომ იმის მერ კომუნისტები მოვიდნენ მთავრობაში და იქამდე მივალთ არისო არაფერი აცახონლის საკვები არაფერი მაგრამ ერთადერთი იყო ფქვილი რომელიც სხვადასხვა მექანიზმით შემოდიოდა ზოგი დახმარებებით ამერიკიდან კანადიდან გვაძებდნენ ზოგი ძველი ასე თქვა სისტემიდან მთელი რესურსები რაც იყო მიდიოდა რაში მიდიოდა ფქვილში ფქვილი კარაკი შაქარი ელემენტარული ტალონებით ყიდებოდა რომ ადამიანი გადარჩენილიყო და სუბსიდირებით ხო და ხო და ესე იგი საქონელი შიმშილი ხდებოდა და ბებია ჩემთან რაჭაში რომ ჩავდიოდი ეს რა ქვია ჩავიდოდა იმაში ჭრებალოში, ერთ ტომარა იმას იყიდი და პურს და მე ეს პური მიქონდა და მე მასში ალბობდა წყალში და ამით კვებავდა საქონელს. პური იმდენად ასე ვთქვათ, პურის ფასი კი არ ღირდა, ჩალის ფასიც არ ღირდა, მაგრამ ჩალა უფრო ძვირი გამოდიოდა იმის საქონელში ვიდრე პური. ჩალის ფასიც კი არ ღირდა და მე ამ ტომრებით ეზიდებოდნენ ამ იმით, რა ქვია მატარებლებით იქით აზერბაიჯანშიაც კი გაქონდათ ვინაიდან არ მოხდა ასე ვთქვათ არც ერთი ესეთი აუცილებელი ფუნდამენტური რეფორმები რომელიც იმ დროისათვის იქნებოდა მტკივნეული მაგრამ იქნებოდა ქვეყნის ეკონომიკის ასე ვთქვათ ფეხზე დამყენებელი მაგრამ ვერც უსაყვედურებთ იმიტომ რომ ძალიან საფათ მოხდა ყველაფერი ძალიან ცერაოდნობ პერიოდში იყო ის ხელისუფლება და შემდეგ ფაქტობრივად უკვე თავად ეს განწყობილებები რომ სახელმწიფო არაფერი არ უნდა გაუშვას ხელში უკვე გადავიდა მეორე შემდგომ უკვე აი ამ უჩის შემდგომ უჩის შემდგომ ხელში უჩს მარა გაუდინა მოახდინა ქვეყნის ეკონომიკაზე თქვენ როგორ ფიქრობთ და რა შეიცვალა პუჩი პუჩი ძალიან მოკლევადიანი იყო სადღაც გორბაჩოვი გამოამწყდიეს მაშინ მაშინ დეპუტატი ვიყავი მე და მახსოვს უკვე ზაფხული იყო და წავედით მეგობრები მაშინ დასასვენებლად რაღაც ერთი კვირით რატომღაც არ ვიცი რატომ იურმალაში და დღესაც მახსოვს იქ ზღვაში შევედით 2 მეტრი და გამოვიქეცით ყინული. წარმოგიდგენია, მაგრამ ეს იყო ჩვენთვის ეს საზღვარგარეთი. და აი ზუსტად იქ იურმალაში ყოფნისას მოხდა ეს პუჩი და იმ მესამე დღესვე გამოვიქეცით აქეთ და უკვე აქ საქართველოს ჩამოვედით ნედა ნახა დეპუტატი გადატრიალება მომხდა და საბჭოთა კავშირის ასე თქვა აღდგენა და ნუ მაშინ იმ შემთხვევაში გორბაჩოვი პროგრესული და რეფორმატორი ადამიანია გამოამწყდიეს და უკვე დაბრუნდება ისევ ანდროპოვის პერიოდი და ბერჟნევის პერიოდი ეს ძალიან ისეთი მძიმე ეს იყო რა ქვია პერსპექტივა წამოვედით აქეთ პუჩში ძალიან მოკლე ხანში იყო ამიტომ მას არაფერი გავლენა არ საქართველოს ეკონომიკაზე მოუხდენია და მას არ მოუწოდებია არც საბჭოთა ეკონომიკაზე ეს მომენტალურად ასე ვთქვათ მომხდა ისი ხელისუფლების გადატრიალებამ საქართველოში რა გავლენები მოახდინა ამ შემთხვევაში ნუ გასაგებია რომ ჩამოიქცა ქვეყანა მაგრამ იმ შემთხვევაში გადატრიალების მერე ხო რაღაც ეკონომიკური რეფორმები ახორციელდა მაგრამ იმ პერიოდში უკვე საბჭოთა კავშირი ინგრეოდა ყველგან მიდიოდა უკვე
Jetzt nahm der Gruppe ich halt gedacht, ich habe mir mal was Baltis Pedeci, Aket Perganaschi, da habe ich Mama Asiola Tasobi Turki Meschebis Gad Musachleba, Omi Karabachi, Omi Somkhachi Azerbaijanchi, Omi Desip Pedeci, Anu, Teli Ayes, Abkhazetchi, Schinwalis Region, Schisavamari, Mokme Debebi, Real Rodo, das sind Teli, Kogana Tetzkma, Moizwa, Bunebri, Roma Central, Sabjota. Ելսուլեված ամիս մարդույս աշոլում արկոնդադան, բար ելոտ ուգը դա ինգրա սապջտեկ ապշիրի դա ամպերիոչի ուգը գիծև դա ծխորեմա, էրդիս մխորի ու սակարտոլոշի գրձել դեղ դա սամուկալակո ոմի, տավրոբիս վիցեպրեմիերի Hier gilt es, es ist separat, also dort Agent Ebebi, Sheikona, Puchishem Domi, Achali, Tauroba, Chenik, politische Opposition, Romeli, Zalian, Davzer, Moral, Radim, Drom, Aras, Drus, Chen, Sachal, Hopronz, Moromel, Schatzipan, die Gewerbespolitische Partei, oder ich schreibe politische Opposition, Motchomnevi, Rai, Motchomnevi, Jo. Da wird es gestaltet, so lebt, Televisie, ich habe damals lebt, so lebt, Sul Bolos, ich habe Uchis Tawida Nazile bis Twis, Zolar, Tundats Politikuri, Motor, der mit dem Ligarisch, ich habe mit Dasisch und dem Mann Arrasdros, Arrasdros, Aravis, der geht immer da, Archevuli, Helis, Suplevis, Heimet, Salvan, Pormit, Schätzlase, ich sage, Tausche Gaulebatski, Arche, Rosas Pucci, Mochta, Taurobach, Amoralibda, Taurobach, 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 ძალიან დიდი საფრთხე იყო გამოუცდელი ადამიანები რესურსი არ არსებობდა ფიზიკურად და ნოდან ნათაძე მაშინ ამბობდა რომ ირჩევნია მესამე კურსელი გონიერი ბავშვი ბიჭები თუ გოგოები გონიერი ადამიანები დავსვა ხელისუფლებაში და მათ მართო ქვეყანა ვიდე ძველი კორუმპირებული საბჭოთა გამოცდელების ადამიანებმა და ეს მაშინ ჟღერდა სასაცილოდ იმიტომ რომ ხანდახან ნოდარს უყვარდა ესეთი რადიკალური გამონათქვამები რომლებიც Emis arasa rezulü akmis sapuzuluk de bota magram. Me ikhlarum vakir debi. Gatsil debit uketes şedeks me webdi. Yani komünistleri partiyle tüm sapiz şovuz lebeli. Politik bota mis gaket debi. Neden? Es arasa otsun deba utopiya. Arasa sva bok magram. Ratkonda es gatsil uketes şikne bota. Vidre mati ik dato eba. Magram. Nigbem gal magris kalı sumule başta. Simitom dato esum. Kala perimi buluyor. Sapuzde kavşurtan. Ნავთობი, ბენზინი, მოძრაობარკი, ნიგზად, ტვირთების გატანა, გამოტანა, ფული, ფულის ნიშნების ჩამოტანა, ანუ მთელი სისტემა, როცა საბჭოთა კავშირთან მიბმულია, იქ ვიღაც ძველი, ასე ვთქვათ, ყოფილი ბობოლა, პარტიული მუშაკი, რომელსაც თავისი სანაცნობო ყავს რუსეთში და ასე შემდეგ და ბევრ შემთხვევაში პირადი კონტაქტები რაღაცებს წყვეტ და რა თქმა უნდა, ესენი იყვნენ, კი არ იყვნენ, ესენი ახმული იყვნენ, როგორც შეუცვლელი საჭირო ხალხი ცუდი წარსული. Პარალელურად რო პარლამენტიდან გაყარეს კომუნისტები, ეს როგორ მოდიოდა ერთმანეთთან ჰარმონიაში? Ანუ რა თქმა უნდა ეს ახლა შეცდომა იყო მაშინ იმ დროინდელი კომუნისტური პარტიის სია რომ გენახა ძალიან გაგეცინებოდა თუ სულ აკადემიკოსები იყვნენ. Ანუ იყო აკადემიკოსი ეხა ძიძიგური და კომპარტიის ის მღვდელიც კი იყო. Ხო. ამიტომ უკვე კომუნისტური პარტია საქართველოში დამარცხებული იყო. Და იქ არ იყვნენ ასე თქვა იყვნენ რა თქმა უნდა რამდენიმე მაგრამ ძირითადად კომპარტიის სია იყო ისეთი რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს იდეების მომხრე იყო და ეს რა თქმა უნდა შეცდომა იყო და რატომ უყვები როგორ აღმოჩდი უკვე იმის ადავეებდა რომ როცა უკვე რეფორმები დაიწყეთ და აი ამ კომუნისტური ასე თქვა მთელი ნომენკლატურა აღმოჩდა იმ მთავრობაში და მათ შორის ადამიანები მაგალითად ფინანსთა მინისტრი პარმა დამავიწყდა მისი ანანიაშვილი რომელიც იყო შევარნაძის მიერ დაჭერილი ფინანსთა მინისტრი შევარნაძემ კომუნისტების დროს შევარნაძემ არა შევარნაძემ არა მაშინ ზიგუას თავრობა იყო დააბრუნა იმაში რა
თავრობაში, იმიტომ რომ ჯაბა იოსელიანის ეს იყო მეგობარი და რეალურად ხდებოდა სახელმწიფოს მიტაცება. Da am drus უკვე ჩვენ პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ვიყავით, შევიკრიბეთ ყველა თითქმის წვანეთა ოფისში, მუშტაეთის პარკში, სადაც შვანიას ზურა შვანიას ჰქონდა ოფისი და რაღაც საგანგაშო აი ამ ვითარებაზე გამოხმაურებისათვის რაღაც ზომები უნდა მიგვეღო და მაშინ გადაწყდა რომ მე გავეშვით, ასე ვთქვათ, პარტიებს პრემიერ-მინისტრის მოადგილეთ. მაგრამ უნდოდათ კი იმათ, ასე ვთქვათ, და წავიდა ძალიან დიდი დელეგაცია, ახლოს მადანათაძე იყო, თუ არ ვცდები, დათოც იყო ბერძენიშვილი, არ ვიცი ვინ იყო, თამრიკო ჩხეიძე, ვთქვათ, ბევრი ზურაჟვანია, ვთქვათ, ბევრი და მე. და სიგუასთან არა კომუნისტები. ხო, არა კომუნისტები, უკვე ეროვნული მოძრაობის ის ბრთა, რომელიც ხედავს, რომ ჯერზე პუტჩი რაც მოხდა იყო საშინელება და მეორე სხვი პუტჩის შემდგომ დემოკრატიული იდეებით, ასე ვთქვათ, და ლოზუნგებით მასული ხელისუფლება აბრუნებს საბჭოთა კომუნისტებს და ასე დიდი ჭოჭვანის შემდეგ უკვე ეკონომიკური ბლოკის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელად დავინიშნე და ვიყავით სულ ორიოდე კაცი. შევქმნით ეკონომიკური რეფორმის შტაბი. მერე ჩამოვიდა შევარდნაძე, რომელიც სახელმწიფოს მეთაურიც იყო, პარლამენტის თავმჯდომარეც იყო, ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალთა ბალანსი იყო. აი რატო გაგვიციეს ანგარიში, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით მაინც ჯერ კიდევ ეს ძალა არ იყო მოსყიდული შევარდნაძის მიერ. შევარდნაძემ შემდეგ ყველა იყიდა იმ საშინელი ფულაცაკეტო პოლიტიკის წყალობით, რომელმაც შემდეგ ინფლაცია და ეროვნული ვალუტა კუპონი გააუფასურა და ამ შემდეგ, მაგრამ ჯერ კიდევ იყო მახსოვრობა, რომ სახალხო ფრონტი იქნებოდა თუ ჭავჭავაძის საზოგადოება თუ ასე შემდეგ, ეს იყო სულ რაღაც ერთი წლის წინ. ეროვნული მოძრაობა, რომელიც ლეგიტიმაცია ჭირდებოდა შევარდნაძეს. ხო, და ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში აქეთ შევარდნაძე, ბუნებრივია, რომ გარე ოპოზიცია ძალიან ძიმე იქნებოდა შევარდნაძისთვის და ანგარიშტო არ გაგვიწევდა, ვინაიდან აკეთ შევარდნაძე და ჯაბა იოსელიანი ცალკე, აკეთ შევარდნაძე თავისი სამხედრო დაჯგუფებით ჯაბა იოსელიანის სახით, აკეთ სიგუა თავისი სამხედრო ძალით კიტოვანის სახით, მათ შორის შიდა კონკურენცია და მერე მიდიოდა შეჯიბრება სანამ არჩევნები გაიმართებოდა სახელმწიფო საბჭოში, ვინ შეიყვანდა თავის ხალხს, რომ სახელმწიფო საბჭო ფაქტობრივად იყო პარლამენტი, ასე ვთქვათ, პუტჩის პარლამენტი და იქ თითოეული ადამიანის შეყვანა ამა თუ იმ ხარის პოზიციების მოძლიერებას ნიშნავდა და ამიტომაც შევედით ჩვენ იმის გამო მიუხედავად ასე ვთქვათ არასასურველი ასე ვთქვათ მოვლენებისა და კლიმატისა, მაინც იქ უნდა ყოფილიყავით, რომ და იქ საკმაოდ ვიყავით წარმოადგენილი და არჩევნებამდე, ხო? არჩევნებამდე და ბუნებრივია, რომ ეს იყო ის პერიოდი, როდესაც შევარდნაძე ცდილობდა ძალის ასე ვთქვათ ძალაუფლების მოპოვებას და როდესაც იმედი იყო, რომ შევარდნაძე, რომელსაც ყოფილიყავდა მსოფლიო გავლენა, რომელიც ამბობდა, რომ აი ბუში ჩემი მეგობარია, ბეიკერი ჩემი მეგობარია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იყო იმედი, რომ შევარდნაძე უზარმაზარი პოლიტიკური ავტორიტეტის პატრონი, რომელიც გორბაჩოვის შემდეგ იყო მთავარი ფიგურა პერესტროიკის და ამავე დროს აი ამ რუსეთში მომხდარი პუტჩის საწინააღმდეგო მოძრაობის მხარდაჭერი, როდესაც ელცინი ტანკზე ავიდა და ფაქტობრივად პუტჩი ჩაიშალა და შემდეგ რომ შევაჯამო შევარდნაძეს ასე თქვათ როლი აღმოჩნდა უსუსური პოლიტიკური ლიდერი, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს თუ წინავდა საქართველოში, ჩამოლაბარანტ და ასე ვთქვათ პროვინციულ სახელმწიფოს მართველად, რომელმაც ქვეყანა დაახჭო კორუფციაში. მას რეალურად არც ეკონომიკური დები, არც გუნდის შემოკრების შესაძლებლობა, არც თანამედროვე მენეჯმენტის უნარი არ ჰქონდა. მას ჰქონდა უდიდესი ინტრიგების უნარი, ჰქონდა უზარმაზარი პიროვნული ქარიზმა, იდეალური იუმორი და ადამიანთან ურთიერთობების კარგი ჩვევებით, მაგრამ ინტრიგებისა და ერთმანეთთან ადამიანების და დაჯახებით ფაქტობრივად ესეთი პოლიტიკური კონკურენტების მოცილებით და აი ამ ინტრიგებში გალია მთელი თავისი
ცხოვრება დარჩა პარტიულ სამეურნეო მუშაკად. აი მაგალითად მას შეეძლო, აი მე ერთ-ერთ მაგალითს მოგიყვანთ, რომ მექათმეობის თუ მეფრინველობის განვითარების პრობლემები საქართველოში დილით დაიწყებდა თათბირს. ღამის 10 საათამდე შეეძლო ესმინა. წარმოუდგენელინების ყოფა, ხო, ჯერ ერთი ლაპარაკობს, მერე მეორე, მერე მესამე, მერე მეოთხე და მას ეგონა რომ თათბირებით და აი ამ სამეურნეო ასე ვთქვათ ტიპის ადამიანებით, აი ხაზია ის წვენიკებით, ძველი აღმას კომის თავმჯდომარეებით, აი კომის დივნებით, ქარხნების დირექტორებით შეიძლებოდა პრობლემის გადაწყვეტა. და რა თქმა უნდა, უნიკალური თვისება ქონდა მოსმენის უნარის. ყველაზე უცნაური რაც, როდესაც შევარნაძე ჩამოვიდა და ჩამოიყვანეს ერთმა ფრთამ, ციგუა ტიკიტოვანს არ უნდა და ჯაბა ხედავდა რომ მარტო დამარცხდებოდა. ჯაბას არ ქონდა არც ინტელექტუალური რესურსი და მეტუმეტეს რეპუტაცია და ჯაბას გადარჩენა ამ პოლიტიკურ სისტემაში იყო შევარნაძის ჩამოყვანა და ხალხსაც უნდა რომ ვიღაცა ჩამოსულიყო რომელსაც ავტორიტეტი ექნებოდა და ამ რეალურად ამ ბანდიტურ ფორმირებებს მოუვლიდა და ფაქტობრივად შევარნაძემ მართლაც დადებითი როლი ითამაშა რომ კიდოვანიც და იოსელიანის გაანადგურა და გაანეიტრალა თორემ დღეს იქნებოდით რაღაც ფონტა ლათინურ ამერიკის რომელიღაც ქვეყნის მსგავსი მაგრამ ესეც გააკეთა საკუთარი სიცოცხლის შიშის ფასად სანამ ის არ ააფეთქეს და სანამ არ დაინახა რომ უშუალოდ მას კლავდნენ და კიდევ მოკლავდნენ მეორეჯერ და როდესაც მან აფეთქების შემდეგ იოსელიან დაჭირა იქვე იმელის შენობაში ბომბები და მთელი არსენალი აღმოჩნდა აგერ შევარნაძის კაბინეტის გვერდით იოსელიანი აფეთქებდა არა ყოველ შემთხვევაში არა ამ იმ პერიოდში ნუ აქ ნუ ვიცით მე გიორგაძე გაიქცა და ასე შემდეგ ამიტომ ის ახლა დეტალებს ვერ ვიხსენებ მაგრამ ფაქტია რომ ან იოსელიანის გაანადგურა კეტოვანიც ცხოვრში დაიჭირა და აი ეს გასამხედროებული ასე ვთქვათ ხელისუფლების ნაწილი მან იმ დროს ჩამოიცილა რაც ბუნებრივია რომ ეს პოზიტიური იყო მაგრამ როდესაც შევარდა ჩამოვიდა რაღაც მომენტს დაიხსენებ მთელი ამ არაფორმალური მოძრაობის აი რაკი წერეთელი და სხვების მათ შორის მათი გონიერი ნაწილის მათ შორის ჩვენი რომელიც სახალხო ფრონტშიც ვიყავით ჩვენ არ ვიცოდით არავითარი ასე ვთქვათ პოლიტიკური დიალოგის ასე ვთქვათ მექანიზმები მე თუ მაქ აზრი, ეს აზრი უნდა იყოს ბოლომდე. შენ თუ გაქაზრი უნდა იყოს ბოლომდე. აბა რას ქვია, მე რაღაცას ვამბობ და მე ჩემი აზრი გადავთქვა, ასე იგი მე მტყუანი ვარ შენ მართალ ხარ. კომპრომისი წარმოუდგენელი იყო და ეს იწევდა შემდეგ ურთი დაჯახებას და ცემატყებას და სროლებს და ლანძღვას და გინებას და ასე შემდეგ და ეხლა რო უკვირდები რა ნიშნავს ის ისტორიული გამოცდილების არ ქონა სახელმწიფოებრიობის. რაც ნიშნავს, რომ არ არსებობს პოლიტიკური დისკუსია, არ არსებობს დამოკიდებული მედია. მე ვამბობ კაპიტალიზმის პირობებში, რომ საქართველოს კაპიტალიზმი არ გაიარა და პირდაპირ ამ ფეოდალიზმიდან გადავარდით იმაში საბჭოთა სისტემაში და არასდროს ჩვენ არ გაგვივლია ჯანსაღი პოლიტიკური კონკურენციის ეტაპი. და ჩამოდის შევარნაძე და პირველი შეხვედრა აი ამ თელს ოპოზიციურ სპექტთან ვიღაცები ამბობს რომ აი ესე უნდა გავაკეთოთ მეორე ამბობს ისე უნდა გავაკეთოთ აბსოლუტურად განსხვავებული ასე ვთქვათ იდეები და თანაც შევარნაძე არის სუსტი რომელიც ვიღაცამ ჩამოიყვანა და ეს არ არის შევარნაძე რომელმაც მეერე ძალა მოიკრიბა და შევარნაძე ძალიან მნიშვნელოვნად იყო დამოკიდებული პოლიტიკურ პარტიებზე და შემდეგ ეძებდა უკვე ეს ასე ვთქვათ რისკეთების საშუალება მოგცათ შევარდა დასაღდენს ეძებდა და შემდეგ მოხდა რომ უკვე ახალგაზრდა იყო ჟანიას და ჯგუფს და შემდეგ და ამ დროს პირველი ჩემი გაუწევა ის იყო რომ შევარნაძე როდესაც დაიწყო შეჯამება თქვა რომ შენც მართალი ხარ შენც მართალი ხარ ხო შეიძლება ესეც მართალი იყოს ესეც მართალი იყოს ეს არის ალთას ეს არის ბალთას ну а ესეთი აი ამ დიალოგისა და მოლაპარაკების ну ეს იყო რა დიდო სტატი იყო აი ანეკდოტი რო დადეს რომ მასთან რომ იყო რეიგანთან რომ აი განიერება როდის დაიწყოთ და ну დაიწყოთ ეხლა ვეღო და მას უშენ ჩვენ ხო იმას ხანჯლებს რომ მიაქვს საჩუქრა და რაღაც უენერი და ამ მოუხსნიეს ხანჯალი და ჰა
რაღაც ახლობეს ასეთი ისტორია, რომ აი მე განვიარაღდიო ეხლა, ხო და ამოდი ეხლა თქვენი ჯერიაო. საბოლოოდ შევარნაძემ შექმნა კორუმპირებული სისტემა, რეჟიმი, რომელმაც დაამყაყა და დაალყო საქართველო და რომელმაც ფაქტიურად აი ვარდების რევოლუციის წინ ქვეყანა მიიყვანა სრულ პოლიტიკურ კრახამდე. ვინაიდან მას არ აღმოაჩნდა ხედვები და მას არ აღმოაჩნდა არც ის ცოდნა, არც თუნდაც იგივე ეკონომიკური თუ სხვა სახის თუნდაც თეორიული არ აღმოაჩნდა მას თუნდაც სხვა ქვეყნებში მიმდინარე პრაქტიკების გააზრების უნარი, რაც ხდებოდა დაუშვათ იგივე პოლონეთში, რეფორმები ჩეხეთში და ასე შემდეგ. ამიტომ პირველი შეჯახება იყო ის, რომ აბსოლუტურ მცირაში ვიყავით ჩვენ რეფორმატორები. ფაქტობრივად ვიყავით მარტო. რისი გაკეთება გინდოდათ რა შეცხადგეში? და მე ვფიქრობდი ასე, სანამ პოლიტიკური ზურგი მაქვს, სანამ ხო შემდეგ ჩატარდა არჩევნები. 11 ოქტომბრის არჩევნები, მაშინ ის იყო დაჩეხილის შეებით 9 პროპორციული ოლქი იყო, ცოტა უცნაური არჩევნები იყო, უბარიერო, სადაც 26 პარტია მონაწილეობდა და 24-მა გაიმარჯვა. ახლა ნულოვანი ბარიერი რა უნდა დაახლოებით ასეთი იყო, მაგრამ ის კიდე უფრო უარესი იყო. ნებისმიერი ხმები, რომელსაც 9 მაჟორიტარ ბლოკში დაკარგავდი, შემდეგ ეს ხმები ჩადიოდა და ყულაბაში, ცალკე ყულაბაში და შემდეგ იყო საკომპენსაციო სია და საბოლოოდ ნებისმიერ პარტიას ერთი კაცი მაინც გაყავდა. ეს იყო იდეალურად სამართლიანი ხმების განაწილების კუთხით. მაგრამ სტრუქტურულად და სტაბილურობისათვის ბუნებრივი არ ამის არ იყო. სწორი და თბილისში იყო ორი რატო ფიქრობთ ეგრე სტაბილურობისთვის რა პრობლემა იყო? ფაქტობრივად სამოქალაქო ომი გააჩერა მაგ არჩევნებმა, იმიტომ რომ არ დარჩა არავინ, ვისაც იარაღის და რა თქმა უნდა მე ვამბობ წმინდა ასე ვთქვათ თეორიული კუთხით და დღევანდელი პრაქტიკა ის რო იყოს იქნებოდა ძალიან ცუდი, რომ 9 რაიონული სია და მე საკომპენსაციო სიით კიდე, მაგრამ მაშინდელ ვითარებაში შესაძლებელია, რომ ეს დუღილის ტემპერატურა გადმოვიდა პარლამენტში და ყოველ დღე იქ იყო ასე ვთქვათ შოუ და ჩუბები და ასე რაღაცა და ეგ პირველი ტელეფონი კი ნაღმოარტყეს შეორდაც თავში ნატაძემ ვახტანჩეულიშის ესულა, ვახტანჩეულიშმა წყალი შეესხა და ეგ პირველი ჩუბი პარლამენტში მაშინ მოხდა იმ დროს და მოკლედ 11 ოქტომბრის არჩევნო ბლოკით ჩვენ გავედით. თბილისში იყო ორი ოლქი, მარცხენა სანაპირო, მარჯვენა სანაპირო. აქეთ მარჯვენა სანაპიროზე გავიდა თამაზ გამყრელიძე, სიის პირველი ნომერი იყო. აქეთ მარცხენაზე სიის პირველი ნომერი მე ვიყავ და მეორე ილიკო ხაინდრავა და მე და ილიკო ხაინდრავა შევედით პარლამენტში და შემდეგ მომენტალურად უკვე პარლამენტიდან უკვე მომიწია გადასვლა მთავრობაში და ფაქტობრივად მეოთხე მოწვევის პარლამენტში ვარ და არასდროს პარლამენტში არ ყოფილვარ ერთ წელზე უფრო მეტი ხნის განმავლობაში. პირველი და პარლამენტი ვიცით როგორ დაიყულათ დაიშალა, მეორე სულ ერთით ვიყავი, მესამე პარლამენტი უკვე ნაციონალური მოძრაობის და ვარდების რევოლუციის შემდეგ ერთ წელი ვიყავი ეროვნულ ბანკში გადავედი და აი ახლა ეს არის მეოთხე პარლამენტი, სადაც აი ტურიგარეში არჩევნები არ მოხდა, ალბათ ჩავამთავრებთ მედიაშიდან ჩავამთავრებთ და იმედია და ამიტომ როდესაც პარლამენტში შევედით ფაქტობრივად აი ამ კომუნისტურ გარემოცვაში აღმოჩნდა და აი სწორედ სანამ მოსტრებაზე იყო, სანამ მქონდა პოლიტიკური ზურგი და ჯერ არ იყო შევარდაძე მომზრავლებული ეკონომიკურ სოციალური ბლოკის ვიცე-პრემიერი ვიყავი, დაახლოებით 35 სამინისტრო იყო, 35 სამინისტროდან დაახლოებით 15-ზე მეტი მემორჩილებოდა და მოიყვანე მინისტრები იმიდან. ჯერ ავიყვანეთ აკადემიური წრიდან რჩევლები, ჩემი უნივერსიტეტი, მეგობრები, ნაცნობები და ასე მრჩეველთა ჯგუფი და შემდეგ ზოგიერთი მრჩეველი, მაგალითად ჩემი მრჩეველი იყო თანაშემწე მისა ჯიბუტი, რომელიც შემდეგ ეკონომიკის მინისტრი გახდა, ეკონომიკის მინისტრი, სტატისტიკის სამსახურის უფროსი, სოციალური სამინისტრო, სხვადასხვა სამინისტროებში, სადაც ძალა არ მყოფნი და მოადგილეებად დავნიშნე, არასდროს საქართველოს ეკონომიკას კომუნისტურ ეპოქაში არ მართავდა ეკონომისტი. ეს გოსპლანი საქართველოს საგეგმო კომიტეტის თავმჯდომარე ყოველთვის იყო ინჟინერი ან ისტორიული ფაკულტეტი დამთავრებული პარტიული მუშაკი. უცბად ეს კათედრიდან წამოიყვანე ხალხი და პატარა შევქმენით თავრობაში პატარა ჯგუფი, რომელსაც დავარქვით ეკონომიკური რეფორმების ჯგუფი. და
დაიწყეთ ეკონომიკურ კონცეფციებზე მუშაობა. და დღეს ძალიან ადვილია, როდესაც ასწავლე 30 წლის შემდეგ, რომ აი საქართველოს ეს გაიარა ჩინელი აი გრადუალისტური მეთოდით თანდათანობითი გადასვლის ასე თქვა გზაერჩია პოლონეთმა შოკური თერაპიის და ადვილია მოსაყოლად. მაშინ არაფერი არ ვიცოდით. ვაშინგტონის კონსენსუსი, რომელიც დღეს ისწავლება და ამბობენ, რომ ეს არის საფუძველი ის, რაც მოხდა სოციალისტური სისტემის ტრანსფორმაციის პირობებში, ვაშინგტონის კონსენსუსი ძირითადად იყო ლათინურ ამერიკაში განხორციელებული რეფორმების ერთ-ერთი ეს ასე ვთქვათ მახასიათებელი. ლათინურ ამერიკაში, სადაც იყო კაპიტალისტური წყობილება, სადაც მიწა სრულიად კერძო საკუთრებაში იყო, სადაც საბაზრო ურთიერთობები იყო და საბაზრო საბჭოთა წარსულიც არ არსებობდა. არავითარი საბჭოთა წარსული არ არსებობდა და ლათინურ ამერიკის მთავარი პრობლემა იყო ზლავრი სახელმწიფო სექტორი, ბიუჯეტის ფლანგვა, მუდმივი ინფლაცია და ჰიპერინფლაცია, ზლავრი სახელმწიფო სექტორი და რეგულაციები, ფასების რეგულაციები და ასე შემდეგ და რაღაც რეკომენდაციები, რომელიც ლათინურ ქვეყნებს მისცეს, როგორც იყო დერეგულირება, როგორც იყო ფასების გათავისუფლება, პრივატიზაცია, აგერ ჩერის ისტორია ახსოვთ, ვალუტის ასე ვთქვათ მიბმული კურსისთან თავისაცილება და თავისუფალი სავალუტო რეჟიმის შემოღება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ბიუჯეტის დეფიციტი. ანუ ის მთავარი პარადიგმა, რაც დღეს არის თუნდაც იგივე ევროკავშირში, სადაც ყველაფერი კონტროლდება, იგივე ბიუჯეტის დეფიციტი, ინფლაციის კონტროლი და შემდეგ აი ეს დაედო გარკვეულ, ეხლა ამბობენ რომ დაედო, თორემ მაშინ არავინ არ ვიცოდით რა ხდებოდა კოლუმბიაში და ბოლივიაში. ჩვენ თვითონ ვაკეთებდით, ასე ვთქვათ, ჩვენ ნაბიჯებს. აი პირველი ნაბიჯი არასოდ ამავიწყდება, რაც გავაკეთეთ. ნიშა ჯიმედა და ნიშა ჯიბუტი, მაშინ ცხოვრობდი ნახირავე ბინაში დღევანდელი იპოდრომის წინ და დავწერეთ აი პატარა დადგენილება ვაჭრობის თავისუფლების შესახებ. რომლის თავარი შინაარსი იყო ის, რომ ჯერ პრივატიზაცია არ მომხდარა. ყველაფერი სახელმწიფოა, ხო? მაღაზიები დაწყებული, ყველაფერი რაც კი რამე არსებობს კომუნალური სამსახურებით. არასდროს დამავიწყდება, რომ კომუნალური მეურნეობის მინისტრი იყო ასლან აბაშიძე, რომელიც ჯერ კიდევ არ იყო ზედგამსახურდიას დროს არჩეული აჭარის ლიდერად და მოვიდა ჩვენთან იმ პარლამენტში ჩემთან და გივი თაქთაქიშვილთან, აი გივის გავახსენებ ახლა. ჰოლანდიაშია გივი. იმ გადატრიალების შემდეგ წავიდა და აი რამდენი წელიწადი, 30 წელიწადია იქ ცხოვრობს და მოვიდა და გეუბნება რომ გაუგია რომ ვიღაცები არიან. გივი მუშაობდა ადვაძეს ინსტიტუტი ერქვა ეკონომიკის ინსტიტუტში, მე უნივერსიტეტში და მე სახალხო ფონდიდან მიცნობდა ამ ჩემი ასე ვთქვათ რადიკალური იდეები და გაუგია რომ რაღაც პრივატიზაციას ვაპირებთ. რა იყო მისი დაქვემდებარების ქვეშ? დაწყებული საპარეკმახეროები, კომუნალური მეურნეობა, დამთავრებული, რა ვიცი, იმის სასაფლაოები, ტუალეტები, რაც კი ქალაქში იყო, ესენიც სახელმწიფო საკუთრება იყო, აი ყველა ფერი, რაც შედიოდა ასეთი სერვისების და მოვიდა და გითხრა რომ აი ამ გარდამავალ ეტაპზე ამათი პრივატიზაცია არ შეიძლება და ჩამოიშლება ეს სისტემა და გთხოვთ რომ ეს სტრატეგიული ობიექტები გამოვიყვანოთ მომავალი პრივატიზაციის ასე თქვა სფეროდან. აი ესეთი პირველად დავინახე ვინაყო ასლან აბაშიძე მაშინ. ემახსოვრება ალბათ ახლა თუ მოსკოვიდან გიყურებს და მეორე უკვე დიდი ის გახდა ფაშა აჭარის და მეორე საერთოდ რას ფიქრობთ თქვენი მიზნებიდან რას მიაღწიეთ ამ დროს და რას ვერ მიაღწიეთ? და ამიტომ აი მე და მე შეჯიბე გიყვებოდით რომ ვაჭრობის თავისუფლება, ანუ რა უნდა ყოფილიყო რომ ყველას შეუძლია ივაჭროს სადაც უნდა, როგორც უნდა, ცინიკური იყო თუ ამას თქვენ ნახავთ დოკუმენტს, ეხლაც რომ ნახავთ, მაგრამ იმდენად ვიყავით ასე ვთქვათ მონდომებულები რომ იქ ჩავწეროთ რომ ყველგან ივაჭრე. გარდა სახელმწიფო დაწესებულებების შესასრულებლთან, ანუ პარლამენტის კარებთან უდაჭდები და გარდა მეტროს იმაში შესასრულებლთან. გარდა ის აღმოჩნდა ყველა ეს სავაჭრო ადგილები. ბაზარმარკეტი ყველგან ჩვენ მაშინ არ ვიცოდით ეს რა სახეს მიიღებდა. გაჩნდებოდა მე რეგი ჯიხურები გაჩნდა. მაშინ არ იყო ეს ჯიხურები, ის კონდა ჯიხურის ფული. და მეორე ეს ისეთი პრივატიზაცია არ გაკეთდა თან ჯიხურის გახდა საჭირო. კი, მაშინ არ იყო პრივატიზაცია და მეორე მუხლი იყო ასეთი რომ არავის აქვს უფლება შეამოწმოს რაიმე ტვირთი.
Seidan modis, ragazza, angarisch paktore, bida, wogurski, twirtis mozrobas, mikroba sabuti. Es sei okay, Korruption im Dorum, ich inspektor die Gagachev, Ratsa Gagachev, Shelva Martlas Mokonesarat, Kartoffelis, Archeliba Sabutida, Shelva Martlas Mokonesarat, Kumelzaris, Marzhena, Magram Ariho, Marzhena, Marjuana, Chilovan, Economica, Sashineliko, Magram Nebismeri, und Opilor, Melis, Shimshilisgan, Yersne Dachals, Gavitan, Tes Taurobashi, Udi Desit in Arm de Goba, Shepta, da Bilebit Gavatriet. Gavatriet, Gahare Boulevard. Da samo tudreshit avdit chekhetchi pragashi gvindoda shegvestavla privatizatsiis formebis svadasva kveqanashi chavedit pragashi shevqtit ministrebs ik ukve es kontseptsiebi momzadebuli iqo da chvenze tsin iqnan da ik iqo privatizatsia didi privatizatsia patara chven dorchata da didi vesats vaucherebi davariget da ik iqo khonebis ganatsileba imit rakvia balebit Titel Adamien sagt, Leo, da kula, magadat, kvelas, tanabra, des Leo, da tauscht, atasi kula. Schön, schägel, da macht asi kula, da normal, da ati kula, chage, do am satsarmashi, asi kula, meoreshi, da rodesats gamodio, da sachen, si, vosatsarma, bisa, privatatio, kvelgan, schägel, no, manatsi, loba, migero, schön, sakutari, ayam kulebi, tuna, schön kulebi, armoget, on ice. Doro, cherti, Adamien, jamas, arachmos, aktivat. Es wäre gut, wenn man ein Patron hat, ein Schemde, ein Schemde, ein Privatisierungsprogramm, ein Voucher, ein Voucher, ein Schemde, ein Voucher, ein Schemde, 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 ein Da hat Televisitrum, Scheichler, Sakatulus, Televisiashi, Walter Schurhai. Ragaz Rolle, Ragaz wie Adda, da, Mere es Chamovedit, es Vitale Bashem de Gani Muchta, Irwelgem Taurobis Tomase, Nitqua, Rom, es Rassisule Leari, Tavisuele Vacheroba, Egel Achla, Hoda, Viraza, Virazas, Ayamatan Dakavsche Vladamias, Mankana Chikacher, Oves, Granate, Ves, Helkumbar. Rogorsche Isleba, Es Memgorikitovaniam, Rogorsche Isleba, Rom, Es Kuchashi, Mankana Mozraobdes, dat Irtis Shemots may be Sukleba Arkondes, Ikne Bombebi Gadaut, Ikne Bragaza Gadaut, Amitom Autsi Lebeli, and Chwenk window, the radical Ratum. Чамок верт мия сайтот небисмиери асе вткат шехების უფლება ბიზნესთან ვერ გავაკეთეთ ეს სამწუხაროდ მეორე მაგალითი ასევე კონკრეტულ ცოტა რომელიც ისტორიას ასახავს ასევე დავწერეთ ფასების თავისუფლების შესახებ ყველა ფასი იყო დარეგულირებული იმ დროს და საკმარის იყო ფასები გათავისუფლებული იყო და ეს იყო სოციალური ბუნტი რევოლუცია მოხდებოდა ვინაიდან სახელმწიფო ასე ვთქვათ ყველაფერს არეგულირებდა მაშინ და ბუნტი რატომ მოხდებოდა? იმიტომ გაძვირდებოდა და მომენტალურად გაძვირდებოდა, მაგრამ სამაგეოდ ფასები იყო დარეგულირებული, მაგრამ არაფერი არ იყო. იყო კატასტროფული მდგომარეობა, იყო შიმშილი, ფაქტობრივად ადამიანს ხალხს არ ქონდა რაღაც შემოსავალი, არაფერი ფული, ფასი გინდა მაგალი იყოს გინდა ბალი თუ ფული არ ეგაქ ეს ფასი და პროდუქტი თუ არ იყიდება. Თუ არ იყიდება ეს ფასი ფაქტობრივად არ არის ასე ვთქვათ ღირებულების გამომხატველი და მივიღეთ ფასების თავისუფლების შესახებ. Კანონი, თუმცა ბევრი სარეგულირებადი ფასები დარჩა და შემდგომ ეს აუტო ფონდის დახმარებით ესენიც გაუქმდა და დღეს ფაქტობრივად ელექტროენერგია და გაზი და რამდენიმე საქონელი მეტრო და ამავდროულად არის რეგულირებადი დღეს, რა თქმა უნდა, იდეალური პირობები ემასთან შედარებით და რეგულირებადი ფასების ნაწილი დარჩა. დავიდა ეს კანონი და მეორე დღესვე ესე იგი ყველამ, ანუ მთელ დარგები გაკოტრებული იყო. მაგალითად, თუ სუბსიდია მოსკოვში თვითონავე ვერ გაფრინდებოდა ან სადღაც, თუ სახელმწიფო სუბსიდიებას არ გააკეთებდა და თუ ერთადერთი გამოსავალი რომ ბენზინი ეყიდა საბაზრო ფასებით და ესე იგი საკუთარი ელემენტარული ხარჯები ანაზღაურებინო საჭირო იყო ადეკვატური ფას წარმოქმნა რომ თუ დიდი მოგება არა ელემენტარულად თვითღირებულობის დონეზე მაინც გამუშავა და პირველი თვითმნავი გაფრინდა მოსკოვში და იჯდა ერთი მგზავრი ეს და მეერე ახსოვს და მე ნიყო არ მახსოვანი ავთო იყო მარგიანი თუ ვიღაცა მიცეპრემიერი იყო ესე იგი ნუ ესე იგი შავი დღე ბაყარეს თორმეს თომაზე ეს ლიბერალები ასე ვთქვა ეს ლიბერალები ეს რა ქნეს კაცო ესე იგი აგერ
ფასები ისეთი საშინელი ფასებია, რომ ადამიანი ბილეთს ვერ ყიდულობს. Ну, გავიდა 3-4 დღე და მე წავიდა სავსეთი თვითონავე და და ბაზარმა ყველაფერი დაარეგულირა. Ანუ ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღება გვიწევდა ძალიან დიდი შედა ცენამდეგობის დაძლევის გზით და ვონებრივია, რომ ამ შემთხვევაში შეურნაძე ყოველთვის იყო ამ ბიუროკრატიის მხარეზე. Რაც ხალხის გადასარჩენად, რაც მაშინ მმართველობამ გააკეთა, ის იყო ბინების დარიგება და გაკავნის გამოცემა, რომ ვისაც რა ბინები გაქვთ, ეს არის თქვენი. Კიდე გაყიდე, კიდე გადაცვალე, რაც კიდე ის უყავი და უამრავი ადამიანი შემშილს გადაარჩინა, ვიღაცა შეიძლება ჰქონდა 5 ბინა და გაყიდა 1 ოთახიან, 5 ოთახიანი და 1 ოთახიანში გადავიდა, ძალიან ბევრი შეიძლება მარტო ცხოვრობდა. მეორე გადამრჩენი, ასე ვთქვათ, პრივატიზაციის ნაბიჯი იყო მიწების დარიგება, თითო ჰექტარი 1000 კვადრატული მიწის. დღეს ამ გადაწყვეტლებას აკრიტიკებენ, იმიტომ რომ ამან გამოიწვია მასობრივი დაქუცმაცება სასოფლო ფონდის, მაგრამ მაშინ ამაზე არავინ არ გამ შიმშილს გადაგვარჩინა. ო, მაშინ ეს იყო ელემენტარული, რომ ადამიანს საკუთარ მაშინ რა ქვია, კარმი დამოში და აი ამ დამატებით. ბოლომდე რატო არ გააკეთეთ პრივატიზაცია? ხო, და რა თქმა უნდა, რატო დატოვეთ უზარმაზარი აქტივი? რატო მაშინ არ არსებობდა ამ პოლიტიკური? არა, არა, მე და შემდგომ დაიწყო ის ყველაზე საშინელება, რაც ერადა თუ ჩემი ხელისუფლებიდან წასვლის მიზეზი გახდა და ჩემი დიდი კონფლიქტის საფუძველი ედვარდ შევარდანიც. ეს იყო საფინანსო სისტემა, ფულის კუპონს გულისხმობთ? არა, ჯერ საბჭოთა მაინტი იყო, მეორე რუსული მაინტი იყო, ჩვენ ხარ ხონდა საკუთარი ფული და შემდეგ კუპონის შემოღება როგორც უკვე განსხვავება იყო საბჭოთა მანეთს და რუსულ მანეთს შორის? არაფერი განსხვავება არ იყო, საბჭოთა მანეთი იყო მაშინ, როდესაც საბჭოთა ასე ვთქვათ ერთიან საბჭოთა სამაინტოს სიფცეში ვიყავით, შემდეგ დაიშალა საბჭოთა კავშირი, მაგრამ ფინანსურად კლავ მიმული ვიყავით რუსეთთან და შემდეგ უკვე რუსეთმა შემოიღო საკუთარი ფული, რომელიც გახდა უკვე 15-ვე არა 12 ამ მოკავშირე რესპუბლიკის ფული, ამ პარტიის რესპუბლიკებმა მომენტალურად აი იმ გონიერი გზით და იმ თავიანთი ასე ვთქვა თეორიული ნამუშევრებით დააღწიეს რუსეთს თავი და მათკენ არავითარი პრეტენზია არ გვაქვს თქვენთან. უამრავი უამრავი ქონება, რომელიც საბჭოთა კავშირს ეკუთვნოდა, შემდეგ ეს განაწილდა თეორიულად განაწილდა ამ რესპუბლიკებს შორის და ამ შემთხვევაში საბჭოთა კავშირის საგარეო ვალები, მაგათა საბჭოთა კავშირი ჰქონდა უზარმაზარი ამ ასეულ მილიარდებით სესხი გაცემული კუბა და უშუალოდ განვითარებადი ქვეყნები, საბჭოთა კავშირი ჰქონდა უზარმაზარი აქტივები, მარტო ვენაში რომ საელჩოა ეს ეღირება და მთელს მსოფლიოში ჰქონდა ქალაქის ცენტრში საუკეთესო საელჩოები, საგაჭო წარმომადგენლობები და ასე. ეს ჩვენი ქონება იყო, ხომ? ჩვენ დაახლოებით 2%-ამდე საქართველოსაც ეკუთვნოდა. ჰქონდა სავალუტო რეზერვები, ჰქონდა ალმასისა და ოქროს ფონდი და ასე შემდეგ. ანუ საბჭოთა კავშირის დაშლისას უნდა გაყოფილიყო ყველაფერი ის და ამავე დროს საბჭოთა კავშირს ჰქონდა ასევე საგარეო ვალები. აი ამ იმის რა ქვია, აი ამ პერესტროიკის პერიოდში ძირითადად აღებული, ვინაიდან მაშინ რომ არა ეს ვალები და საბჭოთა კავშირის დროს აღებული ვალები რეალურად საბჭოთა კავშირი ვერ იარსებებდა. ამიტომ ეს ვალებიც უჩა უნდა აგვეღო და ბალტის რესპუბლიკებმა თქვეს, რომ ჩვენ არ გვინდა არავითარ მოლაპარაკებაში შესვლა. მინუსში ვიქნებით თუ პლუსშით, ოღონდ თქვენ მოგწყდეთ და დაგვარებით თავი და ამ მოლაპარაკებიდან გავიდნენ, მომენტალურად გადაიწყეს საკუთარი ფულის შემოღება და ფაქტობრივად უკვე მოწყდნენ უკვე აი რუსეთის სივრცეს. მაგრამ ჩვენ ვიყავით მრავალ მხრივ მიბმული, აგერ აფხაზეთში ომი, აგერ ჩვენ მაგალითად რეგიონში არავითარი ასე ვთქვათ სხვა რესურსი გარდა რუსეთიდან, იგივე თუნდაც ნავთობის მიღებისა და ასე შემდეგ, აღმოჩნდით ასე ვთქვათ დიდ იმაში რა ქვია, აი ამ პოლიტიკურ ხაფანგში და შევარდნაძესთან პირველი დიდი კონფლიქტი სწორედ ფინანსური სისტემის ამ დეგრადაციის გამო მოგვივიდა და რომ თქვით, რომ რატო ვერ გააკეთეთ პრივატიზაცია? იმიტომ ვერ გააკეთეთ, რომ ის მთავრობა გადადგა, რომ მთავრობაშიც მე ვიყავი. ფაქტობრივად მთავრობაში ყოფნის პერიოდში უკვე მქონდა სერიოზული ასე თქვა დაჯახება შევარდნაძესთან ფოლცაკეტო პოლიტიკის გამო და სამწუხაროდ მის მიერ წახალისებულმა ფოლცაკეტო პოლიტიკამ იმ სხვებმა მაშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი დემორდვალიშვილი მომდა შემდეგ პოლიციის შენობაში თავი მოიკლა და თვითკვლელობა დაკავშირებული იყო მის სამსახურების აქტივობასთან. რა თქმა უნდა, იმ გაცემულ კრედიტებთან, რომელსაც შევარდნაძე ავალებდა
საბჭოთა კავშირის აი ამ რეფორმების პროცესში ერთ მშვენივერ დღეს ეგორ გაიდარმა მის იდეა იყო და იგი რუსეთის გამზრალობამ გადაწყვიტა რომ ყველა ეს ასე ვთქვათ მოკავშირე რესპუბლიკა იყო უკვე დამოუკიდებელი რესპუბლიკები ყოფილი მოკავშირე მაგრამ უკვე დამოუკიდებელი რესპუბლიკები ქვეყნები უკვე რომელიც უკვე აღიარებული იყო სხვადასხვა სახელმწიფოების მიერ გაეყარა სამანეთო ზონიდან ვერაზდოს ვერ წარმოედგინა შევარდნაძეს თუ საქართველოში არ იქნებოდა რუსული მანეთი მუდამ აი თავისი მენტალიტეტით ის იყო ყოველთვის აი რუსეთზე ასე ვთქვათ მიბმული და ორიენტირებული და მან ვერ გააცნობიერა რომ რუსული მანეთი ჩვენ არ გვექნებოდა არასდროს იმიტომ რომ რუსეთმა დაიწყო ვერაგული პოლიტიკა ვერაფერ ვერ გაიგო ეს რა იყო ეს პოლიტიკა ყველა ადამიანს საბჭოთა ასე ვთქვათ კავშირში მცხოვრებ ადამიანს და საწარმოებს ჰქონდა საკუთარი აქტივები, საკუთარი სიმდიდრე. აი წარმოვიდგინოთ დღეს, რომ საქართველოს მოსახლეობას ერთ ღამეში ვიღაცა მოთხას, რომ რა ანაბრებიც გაქვს შეტანილი ბანკში. ეს გაგიქრა. საწარმოებს უთხრას, ჩვენს კომპანიებს და რა ანგარიშებიც გაქვთ თქვენ ბანკში ასე ვთქვათ გახსნილი. გაგიქრა. არა გაქვთ თქვენ. უფრო მეტიც ჩვენ საწარმოებს რომ უთხრათ, რომ რა ანგარიშებიც გაქვს უცხოეთში, ჩვენ კომერციულ ბანკებს. საკორესპონდენტო ანგარიშები დოიჩე ბანკში, სიტი ბანკში, ანუ უცხოეთში. ეს ყველაფერი გაქრა. ხომ წარმოუდგენელი ეს არის, ხომ? აპოკალიფსი, ხომ? აი ზუსტად ეს მოხდა მაშინ. აი ვარდ. აი ესეთ მდგომარეობაში და რუსეთმა თქვა 8 მილიარდი რუსული რუბლი, რომელიც იმ დროინდელი 1 რუბლი სადღაც 1 დოლარი 06 რუბლი იყო, რომელიც დაახლოებით შეიძლება ვთქვათ, რომ ეს იყო სადღაც 12 მილიარდი დოლარი. საბჭოთა პერიოდში ნაგროვების სიმდიდრე 10-12 მილიარდი დღევანდელი მუშაობის ტოლფასი. რუსეთმა თქვა, რომ ამ ფულს თქვენ არ მოგცემთ. ანუ ყველა ადამიანს კონდათ საკუთარი ფული. შემნახულ ამ რითი ახსნეს ეს გადაწყვეტილება? აი, იმით ახსნეს, რომ თქვენ ხართ დამოუკიდებელი ქვეყანა, ეს არის ჩვენი ფული. თქვენ გინდათ წასვლა? გინდათ. თქვენ ხომ ამბობთ, რომ საბჭოთა კავშირის დროს შექმნილი სიმდიდრე რაც ჩვენ ტერიტორიაზეა, და როგორი ქარხნები იქნება თუ ხომ, ნუ ჩვენ ასე გამოაცხადეთ. ყველაფერი რაც ჩვენ ტერიტორიაზეა, ეს არის ჩვენი. ყველაფერი და ასე ვთქვათ და ასეთი ახსნა ხონდა საბჭოთა სიმდიდრე ხომ დაისაკუთეთ და გარდა ამისა ზოგიერთი რაღაცები საქართველოს უცხოეთშიც ქონდა მაგათ 6 თუ 7 ვენის ქარხანა ქონდა რუსეთში ჩვენი წარმომადგენლობა სადაც საელჩო იყო ის ჩვენი შენობა იყო რუსეთ მზიური რომ არის იქ ლაღეზის წლები რაღაცები იყიდებოდა რაღაც აქტივები მაგრამ ნუ შემდეგ ისე მოხდა რომ ქონების გაყოფის შემთხვევაში ეს და თუ თქვენ გინდათ რომ ეს საბჭოთა ქონება რომელიც კომპენსაციას ჩვენ არ გვაძლევთ ქვენი იყოს კი ბატონო, ჩვენი საბჭოთა ფინანსური სისტემის შედეგებით ჩვენი იყოს და ერთ ჩვენი ერთ დღეს 8 მილიარდი რუსული რუბლი, რომელიც 10 მილიარდ დოლარზე მეტია. დაკარგა ადამიანებმა ეგონათო ფული აქვთ და შემდეგში საქართველოს შემნახველ ბანკში შეტანილი ფული მიდიოდა რუსეთში და სანამში ეს იყო რუსეთის შემნახველი ბანკის საქართველოს ფილიალი. ყველა ანგარიშები, რაც კი საქართველოს საწარმოებს ჰქონდა საქართველოს კომერციულ ბანკებში. საქართველოს კომერციული ბანკები, არა, კომერციული არ იყო, მაშინ არ მომხდარა პრივატიზაცია, საქართველოს სახელმწიფო ბანკებში. ეს ყველაფერი იყო რუსული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ბანკების ნაწილი. საქართველოში იყო ინდუსტრია ბანკი, სადაც მთელი ჩვენი მრეწველობის ანგარიშები იყო, იყო ბინსოც ბანკი, რომელშიც სოციალური, ასე ვთქვათ, სფერო იყო, აგრობანკი, რომელშიც სოფლის მონობის და აგრარული ნაწილი იყო, ნეშენკო ეკონომიკური ბანკი იყო, საქართველოს ნეშენეკონომიკური ბანკი. რომელშიც ანგარიშები გახსნილი ჰქონდა ქართველ ფიზიკურ პირებს, რომლებიც მუშაობდნენ უცხოეთში, ზოგი ლექტორი იყო, ზოგი ინჟინერი იყო კენიაში, სადღაც იმაში მოზამბიკში და ეს ფულიც ყველაფერი ერთ დღეს აორთქლა. უფრო მეტიც, მაგალითად, საბჭოთა დაზღვევის სისტემაში სადაზღვევო ანგარიშები იყო რუსეთის სადაზღვევო სისტემის ნაწილი, ეს ფულიც დაიკარგა. ანუ დავჭით ნულზე. და მიდის აფხაზეთში ომი.
ფული ახლა მაშინ ასე ამბობდნენ ფულის ნიშანს რუსეთი არ გვაძლებს შევარდნაძემ ვერ გააცნობია რომ შევარდნაძეს გონია რომ თანაც რა არის ფულის ნიშანი 6 თვის განმავლობაში არ იყო გაცემული ხელფასები არ იყო გაცემული პენსიები და შევარდნაძეს გონია რომ რუსეთი არ გვაძლებს ფულის ნიშანს კუპიურას მაგრამ ის ვერ ხვდება რომ კუპიურა რომ მოქცეს ანგარიშებზე უნდა კონდეს ფული და ეს ანგარიშები აორთხა არ არსებობს ანგარიშები და რატომ მოქცემს და თუ შენ გინდა ფულის კუპიურა ასე დაგვიყენა მე რუსეთმა საკითხი ანუ კუპიურა გინდა უნაღდო კუპიურა და გინდა ნაღდი მაშინ აიღე საგარეო ვალის სახით და რასაც აიღებ კი ბატონო აიღე და აგერ მე და მე მასაც მოხდა დაახლოებით 160 მილიონი ვალი დაგვიგროვდა ოღონდ უკვე სხვა გზით და ну вице-премьери вар машин მეუბნება შევარდნაძე რომ წადით დელეგაცია მოსკოვში იქ вице-премьери არის შოხინი და ასეთი რამე მითხა ეს შოხინიო მუშაობდა საგარეო საქმეთა სამინისტროში მე რომ მინისტრი ვიღავია იქო ამდენი კაცია 8000 კაცი მუშაობს მაგრამ ეს მეო ეს вице-премьери რო გახდა ну გავიკითხე და ვიცი რომ ჩემთან მუშაობდა რაღაცა პატარა თანამდებობაზე აი შოხინთან რომ მიყვალო ასე უთხარიო შევარდნაძე მოგიკითხავთ და თქვა რომ აი თქვენ რომ იყავით რაღაცა პატარა ასისტენტი აი მაშინვე გეტყობოდათ რა დიდ მწვერვალებს მიაღწევდით ვაჰ მეთქი რაებს მარიგებს ეს კაცი წავედი კი რა თქმა უნდა წავედით მივედით ელაპარაკეთ და მე ამ შოხინს უთხარი თქვენთან ერთ-ერთზე მინდა საუბარი მეთქი კიო გავედით და გადავეცი ეს შევარდნაძის დანაბარები გაკიშდა კაცი გავხარდა? ახსო, იქ რომ მუშაობდი მე, ახსოდი, კი მეთქეც. როგორ არ ახსოდი? ეხლა რა აი ეს ელცილთან დამაბარა რომ ესე რა ქვია, ეს ფულის საკითხი პენსიები ვერ და დაგვირიგებია ხელფასები და როგორმე ფულის საკითხი რაღაც ნაწილობრივ მაინც მოგვიგვარეთ. კი ბატონო, წავედი, წამიყვანა. პატარა აი სატელეფონო ჯიხურები როა დაახლოებით იქნებოდა ერთი ჩვენი ვალუტის ჯიხურის გავსი შენობა შენობა კარა ოთახი სადაც იდგა საბჭოთა ყაღაც ყავისფერი ხის მაგიტა და ერთადერთი ტელეფონი და აიღო ტელეფონი და დაუკავშირდა და ელცინს და აი ბორის ნიკოლაევიჩი ასე შევარდნაძის თავრობიდან არის კაცი ასე და ასე და ფულის და რაღაცის რაღაცის საკითხიაო ხო და კიო, რაღაც უთხრა, კიო, კიო, ასე და უთხრა და დადო ყურმილი. ესაო, ედვარდ შევარდნაძეს უთხარით თქვენო, რომ ელცინი თანახმაო. ოღონდ რაღაც პირობებია შესასრულებელი და დაურეკოს, როგორც კი თქვენ ჩახვალთ. მე როგორც ხდება ხოლმე საღამოს ყოველთვის ეს ბანკეტები, ეს ვიცე-პრემიერი იყო, ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი იყო ერთი რუსი რომელთანაც კარგი ურთიერთობა ჰქონდა ჩვენ ელჩის მოადგილეს ნუგზარ ფიფიას მეგობრობდნენ რაღაცა და ამ სუფრაზე ცოტა შეზარხოშებულებს ორივეს ჩემთან აღონ ცალ-ცალკე წამოწდა ერთი და იგივე ვითომ გულშემატკივრობენ ახლა ჩვენ კი თქვენ ფულს მიიღებთ აღონ იცოდეთ ელცინი შევარდნაძეს ეტყვის რომ აფხაზეთში ახლა იქ რომ იდის ომი იმ დროს ერთი შეტევა განახორციელეს გუმისთაზე აფხაზებმა მოსკოვში ვიყავი მაშინ და აქედან ჩვენი артиლერია არ იყო განიარაღებული და ეს იყო შევარდნაძის დანაშაული რომ ჯახმახები მოხსნა და მოატყუა რუსეთმა და ფარტო ფაქტობრივად ყველა საარტილერიო და დანადგარს მოხსნეს გამსროლი მოწყობილება წამოიღეს და იმის შემდეგ გადმოვიდა შეტევას და დავკარგეთ აფხაზეთი და აი ეს დღეები იყო და ასე ეთყვისო გრაჩოვის წინადადება ხო გახსოვთ გრაჩოვი იყო თავდაჭის მინისტრი. გრაჩოვმა თქვა, მოდით გავყოთ აფხაზეთის შუაზე. შემოვიყვანთ რუსეთის ჯარებს და ჩავაყენოთ გომისტაზე. იქით იყოს ჩრდილოეთ აფხაზეთი, შოპსოჩისკენ, ახეთ სოხუმი, ოჩამჩირე, გულიპში, გალი და ასე შემდეგ და აი ან ოღონდ ეს არის ხო პოლიტიკური ასე ვთქვათ მესიჯი, რომ მოდი აფხაზეთის შუაზე გავყოთ. კონფლიქტის ასე ვთქვათ დასაწყნარებად, მოდი ჩავაყენოთ რუსეთის ჯარი. სალავოვი გამახსენდა. სალავომაც ეს მითხა, მიცე მემანაკია ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა და ამ შოხენმაც, რომელიც დღესაც რუსეთში დიდი თანამდებობა უკავია, რაღაც მონი ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტია. მივედი
და ეს ისტორია მოუყვები შევარნაც. ასე მეთქი, ასე გადავეცი, გავხარ და როგორც დამარიგეთ, ელცინ ჩემთვალწინ ელაპარაკა და აი ამას გეტყვის ელცინი მეთქი, თქვენო დავარეკავთ. აი ესე იჯდა და თითქოს და რაღაცა ფიქრებში და აი ესე დაარტყა, არ დამარცხდება, მაგიდაზე დაარტყა მუშტი ეს. არა, მე ელცინს არ დავარეკავ. ამით მორჩა საქართველოსში, ასე ვთქვათ, ამ ფულის, რუსულ-რუსული ფულის შემოტანის. დაგვჭირდა საკუთარი ფულის დაბეჭდა. და შეუძლებელია რომ ქვეყანაში არავითარი ფულის ნიშანი არ არსებობს და ერთადერთი გამოსავალი იყო რომ ფორსირებულად შემოსულიყო, ვინაიდან ფულად სისტემა კვლავ რუსულებზე იყო, მულტივალუტური სისტემა იყო ფაქტობრივად, აქეთ დოლარი რაც გინდა გამოიყენე, რაც გინდა და შემოვიდა კუპონი, რომელიც იყო მხოლოდ ნაღდი რუსული ვალუტის გაგზელება. კუპონის არა საკუპონე ანგარიში, როგორც ასეთი არ არსებობდა. ანუ რუსული ფულის ნიშნების ჩამნაცლებელი ქაღალდი, ტალონი, რომელიც სხვა ქვეყნებშიაც ასე გაკეთდა და რატომღაც დაარქვეს კუპონი, რომელიღაც ასე ვთქვათ, იმითაქია. ანალოგიურად სადღაც რომელიღაც სხვა რესპუბლიკებს არ ვიცი ახლაც არ ვიცი რატო აწერია კუპონი. ამ დროს თქვენი სახელი უკავშირდება კუპონს, რა არის ჭორმართალი ეგრო აღვიხსნათ და ანუ კუპონის შემოღებისას ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იყო დემორდვალიშვილი, რომელიც იყო შევარდნაძის მიერ დანიშნული და მოდმივი კონფლიქტი მიდიოდა უკვე მთავრობას, მთელ მთავრობას შორის, მთავრობა ამ შემთხვევაში ყო ერთსულოვანი და შევარდნაძის ეროვნულ ბანკ შორის, რომ ქვეყანას ძარცვავდა ეროვნული ბანკი ჯერ რუსული მონეტების დროს, საბჭოთა მონეტების დროს, მერე რუსული მონეტების დროს, ვინაიდან აძლევდა, ნუ ძალიან უცნაური სისტემა, როგორ შეიძლება ეროვნულმა ბანკმა მისცეს კრედიტი, იმას აქვს ფიზიკურ პირს, მაგრამ საოცარი სისტემა იყო და შევარდნაძის რეზოლუციებით დემორდვალიშვილი აძლევდა ეგრეთ წოდებულ რესურს კომერციულ ბანკებს. კომერციულ ბანკებს უნდა გაეცა ფული იურიდიულ თუ ფიზიკურ პირებზე. დაუშვათ 10-დან თუნდაც 100%-ით იყო საშინელი ინფლაცია, თუ აიღებდი იმას, რა ქვია, დაუშვათ 100 მილიონ რუსულ მონეტს, არაფერს გააკეთებდი, იმავე დღეს გადაახურდაებდი დოლარში და დაждებოდი. ერთი წლის და ამ 100 მილიონით თქვათ 100000 დოლარს იშოვიდი. ერთი წლის შემდეგ გადაახურდაებდი ამ 1000 დოლარს და ამ 1000 დოლარით ისტომრებდი მთელს აი ამ ასე ვთქვათ აღებულ ცეცხლს. რო რუსული ფული უფასურდებოდა ამ პერიოდში? კი, რუსული ფულიც უფასურდებოდა, რუსული ფულიც, საბჭოთა ფულიც, რუსული ფული, ნაიდან ინფლაცია ყველა ფულმა განიცადა, მაგრამ უკვე როდესაც რუსული ფული არისო და უკვე კუპონის შემოღება დაგვჭირდა და ჩემთან რატო ასოცირდებოდა ვიყავი ჩემი აი ამ ეკონომიკური ჯგუფთანთან ადამიანი, რომელიც კბილებით ვიცავდი სწორედ ამ კუპონს. კბილებით და მე მახსოვს პარლამენტშიც ძალიან მცირე ჯგუფი მყავდა სახალხო ფრონტიდან, თამრიკო ჩხეიძე და სხვა, რომლებიც მეხმარებოდნენ ეროვნული ბანკისა და შევარდნაძის პოლიტიკის წინააღმდეგ ბრძოლაში. ტონი ბლერმაც კი, რომელიც პრემიერ-მინისტრი იყო, შევარდნაძის მიწერა წერილი, თუ გინდა თქვენ რაღაც ეკონომიკური და სხვა საკითხის დახმარება, თქვენ დაუჯერეთ თქვენს ვიცე-პრემიერს და მე მაქ აგრამ და ციგნის სადაც მოგეჩით. პირდაპირ წერს, რომ აი ეს კაცი რომ ატარებს რეფორმებს, აი ეს რეფორმები შეიძლება გახდეს თქვენთვის მომავალი ფინანსური მხარდაჭერის საფუძველი. ყველა მიცოდა, რომ საშინელება ხდებოდა ფულადსაკეთო სფეროში. ჯერ კიდევ რუსული მონეტების დროს აი ძალიან დიდი სარგებლა ამით, ვისაც კი შევარნაძესთან შეეძლო მისვლა. წერლები, სახიობები, მომღერლები, სასულიერო პირები, დეპუტატები, ყველა პოლიტიკურად თუ სხვა სახის წონის მქონე ადამიანები, გაზეთის რედაქტორები, აი ეს ასე ვთქვათ საბჭოთა ინტელიგენცია, რომელიც იყო შევარდნაძის ბაზა და იდეოლოგიური საყრდენი და შემდეგ ეს ადამიანები მეორე დღეს დიდ ბიზნესმენებად გვევლინებიან. ანუ შევარდნაძის კრედიტებს აძლევდა თუ რა, თუ ჩუქნიდა? აი ძალიან ძალიან მარტივი მაგალითი. თქვენ გაქვთ შევარდნაძესთან მისასვლელი, ხართ ლიტერატურული საქართველოს ვთქვათ რედაქტორი. წერილს ბატონო ედვარდ, საქართველოსში არსებული უმძიმესი მდგომარეობის გამო მე შემიძლია შემოვიტანო 100 ტონა შაქარი ან 100 ტონა კარაქი.
ამის ვთხოვთ გამომიყოთ რესურსი, იმას აქვია ინდუსტრია ბანკში არსებულ ჩემს ანგარიშში, ან რომელიღაც კოოპერატივი, ან რომელიღაც შეფოსი ექნებოდა. შევარნაძე მიწერდა დვალიშვილს. ან ცენტრალურ ბანკს. გამოუყავით ეს რესურსი. ბანკს ყველაფრის, ასე ვთქვათ, რესურსი შექმნა შეუძლია, ხომ? შემდეგ ფულს დაბეჭდა. ხო, ელემენტარად ფული რა არის? ფული არის ანგარიში ჩანაწერი. დღესაც შეუძლია ბანკს გააკეთოს და ბიუჯეტი შეიძლება ბიუჯეტი ჩვენი 15 მილიარდი ლარი კი არის, ყოს იყოს 30. თუმცა შემოსავალი და დეფიციტის წყარო არის მხოლოდ 15 და მეორე 15 როგორ დააფინანსებს ელემენტარულად ელექტრონული ბანკი პირდაპირ მოგცემს ფულს. უნაღდო ფულს თუ უნაღდოს განაღდება კიდე აიღებს სარდაფში. სარდაფში თუ არა წავა დაბეჭდავს. და შემდეგ დღეს ეს კავანტ აგზალულია. კავანტ აგზალულია, ასე ვთქვათ, თავრობის დაკრიტება ელექტრონული ბანკის მიერ პირდაპირ შეუძლია მხოლოდ მთავრობას სახაზნო ვალდებულებები გაკეთოს ბაზარზე და ასე აიღოს ვალი. მაშინ აი ეს დაადებდა რეზოლუციას. შემდეგ მიდიოდა ეს ადამიანი, გამოგქონდა ეს ფული. მიდიოდა ეგრეთ წოდებული კავკასიის ბირჟაზე, სადაც არის მოდულის შენობა. სახელი ერქვა თორე კავკასიის ბირჟაზე არისო, აი არც არაზოს არაფერი ვაჭრებოდა, რაღაც ხანდახან რაღაცა წაევაჭრებდნენ, მაგრამ ეს იყო ასე ვთქვათ, თავშეყრის ადგილი ადამიანებისა, რომლებიც არალეგალურად ვაჭრობდნენ. და მე გამოგქონდა ეს ბანკიდან კუპონის დროს უკვე ეს კუპონები და მანქანის საბარგულებიდან ხდებოდა იქ ქუჩაში გადაცვლა. რა ვალუტაში ცვლიდნენ? ნებისმიერში დოლარში და შემდეგ ნაიდან რაღაც სეგმენტში ეს ფული მოქმედებდა და გადასახადებს გადაიხდიდი მაგალითად შუქის წყალი და ამ კუპონზე მიბუბული იყო რაღაც სახელმწიფოს ასე ვთქვათ მომსახურება, სერვისები და სახელმწიფოს პროდუქცია კურსი ღირდი და გარკვეულწილად რაღაც სეგმენტი ქონდა მაგას თავისი ბრუნვის, მაგრამ ეს ჯერ კიდევ რუსული მონეტის დროს ვამბობ მე, აი ასეთი და ასეთი ქმედებები და საქართველოში იყო პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ყველაზე დიდი ინფლაცია სწორედ აი ამ დამანგრეველი ფოლადსაკეთო პოლიტიკის გამო და ძალიან დიდი ასე ვთქვათ კონფლიქტი ქონდა ამ კუთხით და როდესაც შემოვიდა ასე ვთქვათ კუპონი როგორც სურგატი, ჩემი პოზიცია იყო რომ წავსულიყავით ბალტიის გზით და პირდაპირ გამოგეცხადებინა კუპონი როგორც ერთადერთი საგანმანათლებლო საშუალება, ის ყოფილიყო ეროვნული ვალუტა და სხვა ასე ვთქვათ დონის მათ შორის ფსიქოლოგიური უზრუნველყოფა ეკრებოდა მიუხედავად იმისა რომ რეზერვები იყო ნული. და ერთი ასე კურიოზული ფაქტი. ოდესაც სავალუტო ფონდში ჩვენ გავწევრიანდით მაშინ და მსოფლიო ბანკში საჭირო იყო 1 მილიონი დოლარის შეტანა თავდაპირველი საწევრო სახით, ბეზ სახით. მე როცა ფული გაგვიშტებოდა, შემდეგ ან სასხებს ავიღებდი, რაღაც გაიზდებოდა. 1 მილიონი დოლარი საქართველოს მთავრობას, ეროვნულ ბანკს არ ქონდა 1 მილიონი დოლარი. აი წარმოგიდგენთ, დღეს 1 მილიონი დოლარი ღირს სამსართულიანი სახლი ბაკეში და 1 მილიონი დოლარი და ჰოლანდიის მთავრობამ გვასესხა 1 მილიონი დოლარი და შევიტანა საავადო ფონდში. ჰოლანდიის მთავრობამ გვასესხა და შევიტანა მსოფლიო ბანკში. შემდეგ საავადო ფონდის ქვეყნების ჯგუფები, რომელსაც პატარა აქციები აქვს, სამართავად გადასცემენ სხვა აქციას და იგივე ჰოლანდიის ჯგუფია, დიდი ჯგუფი, რომელსაც ჩვენც ვართ, უკრაინაც, რუმინეთიც და ბევრი ქვეყანა ჰოლანდიის ჯგუფში აღმოჩნდით და მე ჰოლანდიამ ეს გაჩუქა. ეროვნულ საქართველოს ხელისუფლებას 1 მილიონი დოლარი არ ჰქონდა რეზერვებად, რომ ვალუტის, ასე ვთქვათ, რაიმენაირი გამყარების შანსი ყოფილიყო. კუპონი შემოვიდა აბსოლუტურად როგორც ფარატინა ქაღალდი და შემდეგ უკვე ბოლო მოუღო უკვე იგივე სქემის გაგრძელება, რასაც აკეთებდა ეროვნული ბანკი, იმის აკვია შევარნაძის დავალებით. ხელისუფლების გადადგომის შემდეგ იმდენად დიდი დაპირისპირება იყო ჩვენი ეროვნულ ბანკთან და აი ამ კუპონის ეს თქმილებით დაცვა და რეალურად კუპონის მართველი ეროვნული ბანკი იყო და არა ჩვენ. ესე იგი აღმოჩნდა და ჩვენ ხელისუფლების გადადგომის შემდეგ უკვე იძულებული გახდა შევარნაძე რომ შეეცვალა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და აღმოჩნდა რომ ბატონი თემურ დვალიშვილი აწარმოებდა სიას თუ ვის აძლევდა სესხებს და ამას ადებდა თავის ჟურნალში. აკეთებდა თავის ჟურნალში, რომელსაც ჟურნალში ყოველი მიმსვლელი დეპუტატი მივიდოდა, მიახლებოდნენ და ყველას გაქონდა ფული. ეს იყო რეალურად კრიმინალური ქმედებების დოსიე. შავი ბუღალტერია. შავი ბუღალტერია. და
ჩაწავიდა ჟურნალი და აი დღესაც არ არსებობს აი მაშინ მთელი უცნაურობა ამდენ ხელსულო გამოიწოლა ჟურნალი გაქრა ამაში იყო მთელი საქართველოს ცნობადი ასე თქვა გვარები და თქვენ გინახავთ თვალეთ ეს ჟურნალი მე გეტყვით ახლა ჟურნალმა სადა მოყვინთა და როდესაც შევარდნაძე თავის პოლიტიკურ ასე თქვა მომხრეებს აძლევდა ფულს ამ შემთხვევაში ეს ითვლებოდა ასე თქვა კარგ ქმედებად ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიერ მაგრამ აღმოჩნდა რომ ერთ-ერთი პოლიტიკოსი რომელიც ახლა გარდაცვლილია გვარი არ მინდა შემდეგ ციხეში იყო მრავალი წელი ტრადიციონალთა კავშირში იყო თუ არაფერი მაშინ დეპუტატიც იყო ეს იყო შევარდნაძის მომხრე და შევარდნაძის მომხრეობის დროს მან ამ სქემით გამოიტანა ფული მაგრამ მე რაღაც პოლიტიკური პროცესები რომ აიჭრა საქართველოსში ხო ის და საქართველოს ყალი ხარ ეს კაც დაუპირისპირდა შევარდნაძეს ადგა და შევარდნაძემ დაავალა პოლიციას თუ გამოძიებას ამის წინააღმდეგ საქმე ამის წინააღმდეგ საქმის შეკერვა შესაძლებელი იყო მხოლოდ აი ამ ფინანსური მაკინაციის გამო ეს ადამიანი დაიჭირეს და დაიბარა შინაგან საქმეთა სამინისტრო ეროვნული ბანკის პრეზიდენტი რომელიც უკვე განთავისუფლებულია და ეუბნება რომ მოეცა ინფორმაცია ამ ადამიანის მიერ წაღებული სესხების შესახებ. თუ გახსოვთ, როგორ არ მახსოვს რა მოთხრაც, ყველაფერი მახსოვს. დაურეკა თავის მდივანს, რომელიც შემდეგ როგორც გაიწყარეს, მგონი ცუბიძის ლადოზე ცხოვრობდა თუ სადღაც და მდივანს უთხრა რომ მოიტანა ის ჩვენი ჟურნალია. მოვიდა მდივანი, მოიტანა შეიხედა გაახსენდა 350 მილიონი თუ მაშინ მილიარდებზე იყო საუბარი თუ რაღაცა რაოდენობის ფული ხო კუპონი მიუცია ამას ამას სასულა გადაუხორდოები მეორე დღეს და მე კიდე დააბრუნა იმის 1% და მე არი ამან როცა დამთავრდა ეს ასე ვთქვათ მოყოლა გამოკითხვა და არა დაკითხვა იმდენ რომ ის იყო ჟურნალის მეგობარი გურიაში რაიკომის დიბნობიდან და ასე შემდეგ მაგრამ გვარცმა დაასახელოთ საიდენ ჯორჯოლიანი ჟურნალი. ხო და ეს თუნდაც დაკეცა ჟურნალი და ადგა გამომძიებელმა უთხრა რომ ნორას უკაცრავად ეს ჟურნალი აქ დარჩება. და მომენტალურად გააცნობიერა რომ მთელი შევარდნაძის ელიტა ჩაუშვა. ნადან ეს ამ ჟურნალში რეალურად ყველაფერი ასე ვთქვათ იკითხებოდა. გამოვიდა კორიდორში, აიღო ბისტალეტი და მოიკლა თავი. პოლიციის განყოფილებაში პირდაპირ მასში შენაგან საქმეთა სამინისტროს კორიდორში მე დიდი ჭორებია ზოგი ამბობდნენ იმან რა ქვია შევარდნაძე მოვაკლევინა მე ძალიან უკვირდა როგორ შეიტანა პისტოლეტი როგორ შეიტანა აი კუპონის მსხვერპლი არის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი ეროვნული საქართველოს ბანკის პრეზიდენტი რომელიც შევარდნაძის დავალებით მოქმედებდა მე რაშვაში მაგრამ აი რაშვა როგორ გააკეთა შევარდნაძემ მუხანათურა და ასე თქვა იძია ჩემზე შორი და როგორ იძია ამის მერე მე რა თქმა უნდა ხელი მომეწდებოდა უამრავ დოკუმენტზე და ის რაც დვალიშვილის სიაში ასე თქვა დღიურის სახით იყო და მას ეთყობა სრული დღიური ქონდა მისი დაახლოებით 80% მისივე მოადგილეები არ ხო შეიძლება თქვა მოადგილეების ან თანამშრომლების მეშვეობით მოდიოდა ჩემთან როგორც კი მე გადავდექი ეს სია მიუხედავად იმისა რომ დღეს უკვე ხანდაზმულობის ვადა გასულია და არავინ პასუხს არ მაგებინებს ავდექი და მივეცი ჟურნალ გაზეთ 7 დღეს ანუ სიარისი ვინ გაიტანა ფული ბანკებიდან და ერთ შვენივერ დღეს გაზეთ 7 დღეში ძალიან დიდი ნაწილი იმ ჟურნალისა ოფიციალური დოკუმენტებით გამოქვეყნდა ამის მერე რეზონანსში ლაშა ნაცვლად ლაშა ის ტოგუშა და ლაშა ტოგუში და ამ სტატიების ციკლისათვის მე ოქროს ფრთა მიიღო ლაშა როგორ დამავიწყდა მისი მოადგილე ელისო ელისო კილაძე არა არა კილაძე არა ჩაფიძე ხო მაგათ რეზონანსის რედაქტორს და მოადგილეს მთელი ყუთები გადავეცი მაშინ მე ფაქტობრივად ვიყავი პოლიტიკურ ოპოზიციაში, ველაზოს ვერ წარმოვიდგენდი თუ ოდეს მე მეკნებოდა შეხება ამ სიასთან, ეს სია გაქრა. შინაგან საქმეთა სამინისტროში შევარდნაძის დროს მიტანილი სია დღემდე სად არის არავინ არ იცის. და ის სია რომელიც ვალიშვილიც ჰქონდა, იყო კომენტარებით.
ვინ, როგორ, რანაირად და აი ესეთ ისტორია მოვიდა ამ სიას. მაგრამ ეს სია დღეს თუ გამოქვეყნდა გაზეთში, ანუ საჯაროდ მოიპოვება. არა, და გამოქვეყნდა ვინ წაიღოს ეს ხები. ყველა ვინც კრედიტი წაიღო, ყველა არ იყო თაღლითი. ბუნებრივია იმ სისტემის ნაწილი იყო, ვინაიდან ასეთი სისტემა არსებობდა ფინანსურ რესურს, ეროვნულ ბანკებზე და კომერციულ ბანკებზე და ასეთი სასაცილო ასეთ მახინჯი სისტემა იყო, ოვერდრაფტის სისტემა, მაგრამ და ყველა დამნაშავე არ არის მაქსიაში. მაგრამ გარდა ამისა ამ სიაში იყო სხვა ნიუანსები, როგორც ჩანს მდივნის მიერ ჩანაწერი, რითაც შევარდნაძის ასე თქვა, თვის ეს იყო მომაკვდინებელი რაღაც. გაქრა ეს მოკეთ დღიური გაქრა და ბედის ასე თქვა პარადოქსი არის ის, რომ აი ვარდების რევოლუციის შემდეგ უკვე გავხდი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. შევდივარ კაბინეტში, ყოფილი პრეზიდენტი გადმომცემს რაღაც კოდებს რაღაც და მათ შორის ერთ გასაღებს. რა არის ეს გასაღები? Ну, არის აი ამ сейფის გასაღები. და აი აქ სავარძის გვერდი დგას ამოდენა сейფი. Ну, არის დაკვირვებული. მე რომ გავიკითხე ეს რა არის მეთქე და ეს არის იმ დროინდელი შევარდნაძის პოლიტიკისა პოლიტიკის რუსული მონეტების საბჭოთა მონეტების და კუპონის დროს გატანილი ყველა სესხის ძირი საბუთები. ანუ როგორ იწებოდა, როგორ თხოვდნენ, როგორ აკეთებდა და ასე შემდეგ და მე შემდეგ მე უთხარი თამაშობ კი მან მე რა თქმა, ჩემს წესით სად უნდა იყოს, წესით ეს უნდა იყოს არქივში. რომ ბანკის დაცულ არქივში, რომელშიც ვერ არის. კი, მაგრამ ვინმე არქივის თანამშრომელმა რომ გააღოს, რომ წაიკითხოს, ვაიმე რა წაიკითხოს გასაც რომელი მასში ვარ და იმავე დღეს ჩავატანინე და ეს დალუქული და არა რა თქმა უნდა სანამ ჩავიტანდი ბუნებრივია რომ ყველაფერი ნახე მე ამის უფლება მქონდა და მთელი ერთი დღე სწავლობდი კიდევ ერთხელ ჩემს მეხსიერებაში რომ აღდგენილიყო ის ბოროტების ასე ვთქვათ მექანიზმები რამაც საქართველოს არა თქვენი ცით ვინ რა ჩაიდინა 90-იან წლებში არაპირებთ რომ გამოაქვეყნოთ სოციალი მატიანი ვარ ასე ვთქვათ არაპირებთ რომ გამოაქვეყნოთ არა არქივშია და ვისაც უნდა ეს ხელმისაწვდომია არქივი არქივი არა ეს კომერციულ საიტზე უნდა რა თქმა უნდა კომერციულ საიტზე უნდა ასე რომ კუპონის შემოღების შემდეგ სამი თვის განმავლობაში კუპონი იყო სუროგატი რუსული რუბლის ასე ვთქვათ ნაირ სახეობა და შევარდნაძეს დარწმუნებული იყო რომ ხვალ საქართველოს ისევ შევიდა და სამანეთო ზონაში პარლამენტის თავმჯდომარე მაშინდელი შევარდნაძე ხალხს მოუწოდებდა რომ ხალხო დამშვიდდით მალე დაგვიბრუნდება ჩვენი საყვარელი რუსული მონეტი ამაზე ძალიან სერიოზული კონფლიქტი ჰქონდა უკვე პარლამენტის ტრიბუნიდან და როდესაც უკვე ის მთავრობა გადადგა ის მთავრობა გადადგა და მეერე მოვიდა ფაცაციას მთავრობა შევარდნაძე ძალიან ეშმაკი იყო რა თქმა უნდა ამ იმ ინფორმაციის მატარებელი ადამიანი მე როგორც ვიყავი როგორც ეროვნული მოძრაობიდან ასევე მის ხელისუფლებაში ყოფნის დროს მას არაცხობდა რომ განაცხენებული გარეშე და თქვა რომ აი ვიცე პრემიერი ვერ იქნები მაგრამ მე შევთანხმდი თურქეთის პრემიერ-მინისტრ ქალი იყო მაშინ თანსუ ჩილერს და ეს რა кайია რო გითხარი რომ როგორ ვაფასებთ ჩვენ პირველი ელჩი უნდა დანიშნულიყო თურქეთში როგორ ვაფასებთ ჩვენ თურქეთის რესპუბლიკას დიპლომატს კი არ გუშვებთ რაღაც სამინისტროს მას კლერკს ქვეყნის ვიცე-პრემიერი რეფორმატორი ასე მიდის იმაში რა ქვია ელჩად და თქვენ თურქეთში გდიშავთ ელჩად ხო და ნუ ცოტა არ იყოს გულში კი გამეცინე кайეთ მეთქი ერთი ორი დღე მაცალეთ და მე მივედი სახალხო ფრონტში სიცილით მოუყევინო დამათაძეს, მაშინ ჩვენ სხვა პარტიის იმებს და მეორე დღეს რჩევა კი არ ეკითხე. უბრალოდ მოუყევი როგორც ასე თქვა სასაცილო ფაქტი, მეორე დღეს ვურეკავ მისი ცნობილი მდივანი, ამავდროულად სახელი მზია მგონი, ძალიან ესეთი სიმპათიური კალბატონი იყო და ფაქტობრივად მარჯვენა მხარე და დავურეკე და უთხარ რომ ძალიან დიდი მადლობა მეთქი ეს ელჩატ ვინც უნდა ის გაუშვას და ნუ იმის შემდეგ უკვე ფაქტობრივად გარედან ვიყავი სანამ ვარდების რევოლუცია არ მოხდა შევარდნაძის დაუნდობელი ოპოზიცია. რაც შეეხება კუპონის განადგურების ის სქემა, შემდეგ უკვე ანუ სამი თვის სუროგატი იყო ის თავრობა გადადგა მე ანუ რეალურად სამი თვის განმავლობაში ვიყავი ხო? მე გამოცხადდა კუპონი ერთადერთ საგადამთო საშუალებად და ამის შემდეგ იგი 2 წლის განმავლობაში ლარის შემოღებამდე ფაქტობრივად
იყო საშინლად დევალვირებადი ვალუტა ქუჩაში კუპონის კურსმა სადღაც ამდენიმე თვეში 1 დოლართან მიმართებით მიაღწია 5 მილიონს ხოლო ოფიციალური კურსი როდესაც უკვე ლარი შემოვიდა კუპონი იყო 1 დოლართან მიმართებით 2.5 სადღაც 5 მიათედი მილიონი და ხომ 1 მილიონ ლარად არ გაიცვალა მესე მახსოვს. ერთი კუპონი 1 მილიონ ლარში არ გაიცვალა. ხომ შემდეგ უკვე გამყარდა როდესაც საავტოფონო ფული მოხვდა და 23-ამდე დავიდა. რაც შეეხება ხო და როდესაც პარლამენტში აცხადებდნენ რომ მუსულმანეთი დაგვიბრუნდება და უკვე აფხაზეთი დაცემულია შევარდნაძე გამოდის იმაში და ყველა მიცის რომ რეალურად ეკონომიკა შევარდნაძემ გაანადგურა. მისი ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თავი მოიკლა. ოპოზიცია ამის გამო უტევს და შევარდნაძემ პარლამენტიდან განაცხადა რომ საქართველოსში იმაზე დიდი უბედურება რაც კუპონის შემოღება იყო არ მომხდარა. კუპონი შემოღება ტოლფასია აფხაზეთის კატასტროფის. ასე დაცემის კი არა სიტყვაც. კუპონის შემოღება აფხაზეთის კატასტროფის და თვალიშვილი მკვდარია და და ყველა ამას ვერ გადააბრალებს და ყველაფერი შემდეგ აირიბი მინისტრებით არის იმათი ბრალი ვინც კუპონი ასე თქვა შემოიღო მაგრამ ჩვენ სამანთო ზონაში დავრუნდებით და ამ მომენტში ბელორუსის და რუსეთმა მოაწერეს ხელშეკრულებას ხელი ბელორუსის სამანთო ზონაში დაბრუნების შესახებ და ტუზივი დაეცა შევარნაძეს თავზე აი ხო ხედავთ ბელორუსია სავალუტო ზონაში ბრუნდება. რა თქმა უნდა, არც დაბრუნდა. ეს ლუკაშენკოს ხრიკი იყო და ეს კიდე სხვა ურთიერთობებია და დღემდე 30 წელი გავიდა და დღემდე ეხვეწება ერთობლივი სახელმწიფოს შექმნაზე ლუკაშენკოს პუტინი და დღემდე ატყუებს და ენერგომატარებლები ბენზინი და ასე შემდეგ უამრავი მიიღო აი ამ თავისი ლავირების შედეგად და თუმცა რაღაცა საკითხი დაიძრა და რა ვიცი ახლა ვინ უფრო ადრე მოხდება ლუკაშენკო თუ პუტინი იმაზე დამოკიდებული ბელორუსიაში ათრებს თუ არ მაგრამ არც ერთი სახელმწიფო სამანთო ზონაში უკან არ დაბრუნებულა ამიტომ რეალურად ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა ასე ვთქვათ ანტიკუპონური როგორც ფიზიკური ასევე აიდეოლოგიური დივერსიის რაც შეეხება ლარს ხო რაც შეეხება ლარს პარალელურად ჩვენ აეს ჯგუფი რომელიც რეფორმატორებს ეძახით ასევე რა თქმა უნდა მთავრობა ყველა მუშაობდით ლარის შემოღებაზე ლარის პირველი შემოღების იდეა გაჩნდა ზვიად გამსახურდიას პარლამენტის დროს ზვიად გამსახურდიას მიერ იყო პირველი ჯგუფი ჩამოყალიბებული და ფაქტობრივად იყო საუბარი მომზადებაზე ქვეყნის ეროვნული ვალუტის შემოღებისათვის ოღონდ ეს რუსეთს არ უნდა გაეგო რა თქმა უნდა თორემ ამ შემთხვევაში იგივეს გააკეთებდა იგივე მანეთების მიწოდების შეწყვეტა და ასე შემდეგ რაც შემდგომ მოხდა და ეს იყო შეიძლება თქვას არც თუ მთლად კონფიდენციალური მაგრამ მზადება მომავალი ფულადი ვალუტის შემოღებისათვის მაშინ იყო იდეა რომ დარქმეოდა ქართული მანეთი და აი ჩვენი 30 წლის წინანდელ შექმნილ ეკონომიკურ დამოკიდებლობის კონცეფციაში ჩვენს ფულზე როცა წერდით ქართული მონეტი უწოდეთ, იმიტომ რომ ნდობას აღძრავდა, მაინც მთელი საუკუნე ამ სამონეტო სივრცეში ვიყავით, ახლა წარმოიდგინეთ რომ ადამიანს აძლევ რაღაც ფულს და მონეტი არ არის. და მონეტი არ არის. და მithumetes კუპონის შემდეგ მონეტი რო არ ქვია და ხო და ქართული მონეტი და ეს დასახელება მაშინ ფაქტობრივად მოწონდა ყველას და რეალურად დაიწყო მუშაობა ზვიად გამსახურდიას პრეზიდენტობის პერიოდში ეროვნული ვალუტის შემოღების კონცეფციაზე თუ ვინ იქნებოდა გამოსახული და ასე შემდეგ მე არ რა თქმა უნდა ჩვენ მაშინ სამუშაო ჯგუფში არ ვიყავით არ ვიყავით უნდა მას კონფიდენციალური იყო და მხოლოდ თუმცა ექსპერტებიც არ ვიტყვი რომ კონფიდენციალური იყო რომ მონაწილეობდნენ ექსპერტები ჩვენ ოპოზიცია ვიყავით ასე ვთქვათ უშუალო მასში მონაწილეობა არ მოგვიღია თუმცა დამსახურდეს ხონდა ძალიან კარგი იდეა რომელიც შემდგომ ეს განხორციელა და ევროს კონცეფციაში რომ არ უნდა ყოფილიყო ეს პორტრეტები, სახეები, რაღაცები
უფრო რაღაც თემატური, მაგალითად ევროპაში ევროზე არავინ არ არის გამოსახული, იქ არის ხიდები, რაღაცა და რომელიც ქვეყნებს შორის კავშირს რაღაცას ნიშნავდა. სხვათა შორის ამ მიმართულებით წავიდა შემდეგ აზერბაიჯანი. ნადან აზერბაიჯანს ფული შეუფნა. კალინარი გვარად ავსტრიელმა დიზაინერმა, რომელმაც შექმნა ევრო და აზერბაიჯანშიც არ არის გამოსახული პორტრეტები, იქ არის ხელოვნება, კულტურა, განათლება და ასე შემდეგ, არ არის რელიგიური თემატიკა, ეკლესიები, ან ჩერჩეთები და ასე შემდეგ. თუმცა დეტალურად არ ვიცი, მაგრამ მე ვიცი, რომ მაინც პორტრეტულ ასე თქვათ იდეებზე რომ გადავიდნენ, თუ არ ავწდები, მაშინ ერთადერთი რაც ვიარ გამსახურდიას უთქვამს, რომ ეს უნდა იყოს რუსთაველი. რუსთაველი უნდა იყოს, ხოლო დანარჩენი უკვე იქ მეცნიერების კულტურის და ასე შემდეგ კომისიის გადასაწყვეტი იქნებოდა ალბათ, მაგრამ ფულზე ვინ უნდა ყოფილიყო გამსახული, ეს უკვე იმ თავრობამ ასე თქვათ მემკვიდრეობა დაარდატყვა. აქეთ შეიქმნა შემდეგ კომისია, ერთი კომისიის ხელმძღვანელი ვიყავი მე, რომელშიაც წვედით ფულის ფინანსურ საკითხებს. რამდენი უნდა ყოფილიყო ნომინალი? 1, 5, 10 თუ რანაირი ხურდა ფული რა უნდა ყოფილიყო? ხოლო მეორე მე ასე ვთქვათ ვიცე-პრემიერი ეკონომიკის დარგში და მეორე ვიცე-პრემიერი ირაკლი სურგულაძე, ბატონო ირაკლი, რომელიც იმუშავებდა ფულის დიზაინზე, კონცეფციაზე, ანუ რა უნდა ყოფილიყო გამოხატული, ასე დავშოთ, იგივე ვარძია თუ ეკლესიები თუ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები თუ ყოფილიყო ადამიანები და ბოლოს მივიდნენ პორტრეტებამდე. როგორ გაჩნდა დასახელება ლარი? ლარი გაჩნდა იქ, ასე ვთქვათ, იმ კომისიაში. მე როგორც ძველი, ასე ვთქვათ, იმ პირველი კონცეფციის ასე ვთქვათ გავლენის ქვეშ, მე მაინც ფიქრობდი, რომ დობისათვის მაინც ყარჯობია მანეთი, მაგრამ უცნაურად შემოვიდა ესეთი წინვალე სახელი ლარი, ესეთი ლამაზი სემანტიკურად დოლარი, ლარი, ეს ფულთან ქართულ დოლარზე არის ხო საუბარი? ხო, არასაკუთრებით. რაღაცა გარდა ამისა ისტორიული სალარო ლარი არის განძი და ამ კომისიაში ვინ თქვა დღემდე მიდის დავა. ენციკლოპედიაში წერია რომ ლარის იდეა აკადემიკოს ჩანტლაძის ეკუთვნისო. ერთ-ერთი ფილმი გამოვიდა დოკუმენტური ლართან დაკავშირებით გურიაში, რომელიღა ჟურნალისტმა თუ რომელიღა პიროვნებამ და არის ნაჩვენები რომ ლარს უნდა მარჩილი დაერქვა და კიდე სხვა. მოდი დავარქვათ ლარი და ასეთი სტატია ძალიან ძველი იმ პერიოდის და შეიძლება ეს იყო იდეის ავტორი და ხურდა ფულს რაღაცა სახელი უწოდა, ცოტათი ისეთი რაღაც სასაცილო სახელია, მაგრამ რაღაც ცოტა კნინობითი იყო. და ამ დროს ეს მიდის გაცხოვრებული დავაღონ. ეს არ არის, თუმცა იმ კომისიის წევრი ჩვენც ვართ. მეც მიშა ჯიბუტით ეკონომიკის ფინანსთა მინისტრი მიხედავთ იმას, რომ საკითხები იხილება, მაგრამ ეს არ იყო ჩვენი კომპეტენცია. ნუნდან ჩვენ ფულის ბეჭდვის საკითხებზე მუშაობდით, იქ ფირმა იყო ობერტური იმიდან, რა ქვია, საბერძნეთიდან, დელარო იყო ინგლისიდან და აი ამ ტექნიკურ საკითხებზე მიდიოდა მსჯელობა და ამიტომ მე არ მახსოვს როგორ გაჩნდა. დღეს არავინ იცის ლარი როგორ გაჩნდა, მაგრამ მე სადაც ლართან დაკავშირებით მეკითხებიან, მე მახსოვს ერთი რამ, რომ იმ კომისიის წევრი ლევან ღვინჯილია ამოვიდა ჩემთან სადაც კაბინეტში და ნახევარსაათიანი ლექცია წამეკითხა, რომ გადავებირებინე როგორც ერთ-ერთი წევრი იდეისაკენ, რომ ფულს დარქმეოდა ლარი და თეთრა. თეთრი არა, თეთრა. ხო, ჩვენ გვაკრიტიკებდა გირჩი არა, გირჩა უნდა იყოს. მართლა? ო, შეიძლება თეთრა იქიდან მოდის. ხო, და რომ ამ და აქედან რუსთაველიდან ციტატები, რაღაცა სალარო და განძი და რაღაც და ასე შემდეგ, მაგრამ ეს მას მოეწონა. გადაგიბირათ თუ თქვენი შეხვედრა. კი, კი, მას ეს მოეწონა. და შემდეგ ლობირებდა ამ იდეას, თუ ეს იყო მისი იდეა. ის დაბეჯითებით ამტკიცებს, რომ ეს იყო მისი იდეა და არა ჩანტლაძის. ჩემთან პირველი სიტყვა ლარივსაც უხსენებია იყო ლევან ღვინჯილია. ამიტომ მე მას არ დაუკარგავ იმ შრომას, რომელიც ჩემი ტვინის შემობრუნების მიმართულებით იყო, თუმცა მე არ მინდა ვთქვა, რომ მე ვწყვეტდი, ეს არ იყო ჩემი სფერო და ამას ბუნებრივია
სხვებიც წვდნენ რომელ ნომინალზე რა უნდა გამოეხატათ, რომელი პორტრეტები ყოფილიყო და ასე შემდეგ. Და მიიღეს დადგენილება, რომ ყოფილიყო სახელად ლარი, ყოფილიყო თეთრა. Მაგრამ რატომღაც ოღონ როდის, რომელ ეტაპზე, ვის მიერ ეს კი არ ვიცი, ლითონის ფულს დაერქვა თეთრი. Ზოგი ამბობს, რომ ეს იმიტომ დაერქვა იმ დისკუსიებში, სადაც არ მიიღე მონაწილეობა, რომ კოლხური თეთრის გამო, მაგრამ ასეთი ფული, როგორც ასეთი კოლხური თეთრი არ არსებობს. კოლხური თეთრი არის მეცნიერების მიერ შექმნილი სახელი ფულის ჯგუფისა, რომელიც კოლხეთში იყო აღმოჩენილი აი ამ მასში რა ქვია, იმ ანტიკურ ხანაში და რომელიც შემდეგ როგორც ფულის სახეობას მოიხსენიებდნენ როგორც კოლხურ თეთრად, ალბათ იმის გამო რომ თეთრი ფერი იყო, თორემ იმ დროს იმ ფულს არც ბერძნები და არც კოლხები კოლხურ თეთრს არავინ არ ეძახდა. ბოლოს წინა შეკითხვა მინდა დაგისვათ. ვაუჩერთან დაკავშირებით მინდა თქვენი მოსაზრება. ჩვენ მქონდა ერთი პერიოდი მსგავსი პრივატიზაცია. რატო გაუტყდა სახელი ამ პრივატიზაციას? დასაგებია. მაშინ მოდით ორს კითხვაზე გაგცემთ პასუხს და ალბათ დავამთავროთ ჩვენი ძალიან დიდი მემუარი. მემუარული ვიდეო. ხო, ჩანაწერები. იმიტომ რომ ეს არის რა, ასე ვთქვათ, ვიდეო მემუარი გამოვიდა იმდენი ვილაპარაკეთ. ლართან დაკავშირებით, ესე კუპონის ერთადერთი გადამხდელი საშუალება ჩემოღების მერეც გაგრძელდა ის საშენელი ფუაცაკეტო პოლიტიკა და ლარმა გითხარით ბაზარზე მიაღწია კუპონმა 1 დოლარ და დოლარმა 5 მილიონს, ჯოლებრივი მოქცევაში 2 მილიონი ნახევარს და ამ მომენტში იწყება რეალურად ფულის რეფორმა კუპონის დროს. ეს არის სავალუტო ფონდის დამსახურება. სავალუტო ფონდმა შექმნა ქართული ვალუტა. სავალუტო რეზერვებზე გითხარით, ნული რეზერვები და სავალუტო ფონდის ასე ვთქვათ, პირველი დახმარება მას შემდეგ, რაც თავრობა, მაშინდელმა თავრობა, რომელშიც მე არ ვიყავი და ეროვნულმა ბანკმა გასწია საკმაოდ ბევრი და კარგი სამუშაო. მაგალითად, იგივე ბანკების გადაყვანა საკორესპონდენტო ურთიერთობებზე, ოვერდრაფტების გაუქმება, მაგალითად, ოვერდრაფტი რა არის? ხო, ალბათ უნდა დაარიგდეს პენსია. Ну 7 ლარი იყო პენსია, ხო? Ну რაღაცა კუპონში რაღაც. მერე 7 ლარი გახდა რეალური მისი ღირებულებით. გადასახადებიდან ფული არ შემოდის. საქართველოში იმ პერიოდში გადასახადებიდან შემოდიოდა მთლიანეთში და პროდუქტის 2%. რეალურად ყველაფერი იყო ოვერდრაფტი. ანუ რამდენიც გინდა გამოიტანე ხარჯები. ამიტომ პენსიის დღე მოვიდა კი ბატონო, დაუყოვნებლივ მიიღებდი პენსიას, არავინ დაგეგვიანებდა, მიმული არ იყო ეს შემოსავალზე, მაგრამ ის პენსია შემდეგ ვერ იყიდდა, იმას აკვია ერთი მას კათამს როგორ იყიდდა, ნუ რა ახლა 1 კილო კიდს, ხო? ამიტომ ეს ოვერდრაფტების სისტემა რაღაცები ნაბიჯები გადაიდგა სავალუტო ფონდის ინტენსიური მონაწილეობით. შეიძლება თქვა, რომ სავალუტო ფონდმა უდიდესი როლი ეთამაშა საქართველოს ეკონომიკის და ფინანსური სისტემის ჩამოყალიბებაში და პირველი რეზერვი 27 მილიონი SDR-ის ოდენობით და SDR-ი დაახლოებით 1.8 იყო მაშინ, ახლა არის ზუსტად ამდენი 1 და 6, ანუ ჩავთვალოთ უხეშად, დაახლოებით 55 მილიონი დოლარი სტენდბაი ასე რქვა იმ კედიც მის ეროვნულ ბანკს ფულის გასამყარებლად, ანუ კუპონის გასამყარებლად. პლუს ამავე დროს მსოფლიო ბანკიდან წამოვიდა დიდი ოდენობის ტრანშები დღევანდელი გადასახედიდან 250 მილიონი, ეს არის წარმოუდგენელი რამ. 250 მილიონი დოლარი იმ დროს იყო დაახლოებით რამ ლარებში, სადღაც 400 მილიონი. ანუ საქართველოს ბიუჯეტი მაშინ 800 მილიონი ლარიდან იყო 1 მილიარდ ლარამდე. ანუ ლამის საქართველოს ბიუჯეტის ნახევარი მისა თავრობას, რომელიც ეროვნული ბანკის რეზერვებში გადავიდა და უცბად ეროვნულ ბანკს გაუჭდა რეზერვები. და ამის შემდგომ მოსამზადებელი სამუშაოების გადადგმის შემდგომ და აი ამ რეზერვების ასე ვთქვათ გამოყენებით მთელი 1-8 თვის განმავლობაში კუპონის კურსი აბსოლუტურად ასე ვთქვათ დასტაბილურდა. აი ამ მომენტში ეროვნული ვალუტა რომელია პირველი ჩვენი? ამბობენ ლარი, ეს უნდა პოლიტიკურად მიიწერონ. და ძალიან ბევრ თხოვილს ამბობენ, ჯერთი ლარი მთლიანად მზად იყო ჩვენ დროს, აბა აიღეთ ფული, ხურდა ფულს აწერია, გამოშვების არიღე 1993 წელი, უკვე დაბეჭდი იყო ის ათეულობით და ასეულობით ტონა, იმაში საფრანგეთში.
თუ ლარი შემოვიდა 95 წლის ოქტომბერში, მაშინ რატომ აწერია ფულს? ხურდა ფულს 1993 წელი. როგორც ხურდა ფული, ასევე ქაღალდის ფული, ყველაფერი მზად იყო. შემდგომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი შეიცვალა და მისი ფაქსიმილე იყო შესასვლელი, ფინანსამინისტრი შეიცვალა ფაქსიმილე და რაღაც ტექნიკური დეტალები, რომელიც ძალიან კარგად გააკეთა ნოდანალაზონიამ, ხატული რაღაც მომენტები იყო შესასვლელი, მაგრამ ყველაფერი, ასე ვთქვათ, მატრიცა ყველაფერი იყო მზად, ასე ვთქვათ. და პირველი ეროვნული ვალუტა, რომელიც იყო ერთადერთი გადახდის საშუალება და ამით ხდება შეფასება ვალუტა ხარ თუ არა, ეს იყო კუპონი. კუპონს ჩამოეცალა 6-0. სინამდვილეში დენომინაცია მოხდა ნულების ჩამოცილებით, ფასების მასშტაბით, ღირებულების მასშტაბის შეცვლა სახელის შეცვლასთან ერთად. ამიტომ ლარი არის რეზერვებით გამყარებული, მოდიფიცირებული კუპონი, დენომინირებული. თორემ თურქეთის ლირას დენომინაცია რომ მოხდა, ნულები ჩამოცილდა და ახალი ვალუტა გამოუშვეს, მაგრამ ლირა ხდება მას სახელად. მაგას ახლა თურქული ლირა დაერქმიათ, ეს ნიშნავს, რომ თურქული პირველი ვალუტა თურქული ლირა იქნებოდა. ამიტომ ლარის, ასე ვთქვათ, და შემდეგ უკვე არ ეხება იმ პერიოდს ლარის, ასე თქვენ გაინტერესებთ მაინც ის 90-იან წლები, შემდეგ ლარის პირველი დევალვაცია 98-ში და იმის შემდეგ ყველაფერი. ლარი მოგწონთ გამართლა თქვენი აზრით ამ გადმოსახედვით? აა, ძალიან ფანტასტიკურია, ძალიან კაია, რა თქმა უნდა, გაამართლა და ეს ამ ბოლორყევების მიუხედავად. კი, რა თქმა უნდა, არა, სახელდო შეუცვალა, არაფერი შეიძლება, ამიტომ ბუნებრივია, რომ ლარის მეოთხე საუკუნე გავიდა და შემოღებითაც ლარი იყო 1.3 და დღეს არის 3 სამწუხაროდ დღეს ლარი თავისუფლად შეიძლება ყოფილიყო 1.65. ხოლო ეს ისტორია, ეს სხვა ისტორია, ამ საკეს არ ეხება, კი არა, რომ ბანკის პერიოდში როდესაც 2.1 დოლარი იყო, 2.2 ლარი, როგორ გამყარდა 1.4-მდე, როგორ ითხოვდნენ მრეწველები და ვიღაცები ჩემ გადამყენებას, რომ ეს აზღარი გოცილზე გადადგეს, ლარს ამყარებს, ლარს ამყარებს, რას გვიშვება? აი ასეთი, ასე ვთქვა, დროც იყო და ნეტა ეხლა ვინმე იტყოდეს, რომ ლარი მყარდებოდა. ბოლოს შეკითხვა ბატონმა. რა შეხება აი ვაუჩერთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, ვაუჩერიზაციის ეს პროცესი, რომელიც ჩაატარა შევარდნაძემ, ეს იყო რეალურად ქვეყნის დარცვა. მთელი აქტი ქონება რაც იყო ამ ვაუჩერების მეშვეობით ხელს ჩაუვარდა შევარდნაძის კლანს. ნაცვლად იმისა, რომ უამრავი სახელმწიფო ქონება, თუნდაც სახელმწიფო საწარმო, მაგალითად ქალაქები იყო. იგივე მაგალითად აი თბილისის თემქასო ეძახდნენ, თბილისის ელექტრომექანიკური ქარხანა, მთელი ქალაქი. ან აი საბურთალოა, ვიღოთ, საბურთალოზე იყო კერამიკის დიდი ქარხანა. დღეს იქ ქალაქი აშენდა. და პრივატიზაციისას იყიდებოდა ფაქტობრივად კაპიკებად რამდენიმე $1000 იმის გამო ვითომ რომ კერძო მესაკუთრე ამ ქარხანას, ასე ვთქვათ, ამუშავებდა. სამდეში ყველა დიდი ინდუსტრიული კომპლექსები დაინგრა და კადა კორპუსები აშენდა. ხო, მაგრამ ეგრო არ მომხდარიყო, ხო, უფრო ცუდ მდგომარეობაში იქნებოდით, იმიტომ რომ საერთოდ არანაირი საკუთრება კერძო ხელში არ იქნებოდა. რა თქმა უნდა, პრივატიზაცია აიყო აუცილებელი, მაგრამ პრივატიზაციის ის ბუნებრივია, პრივატიზაციის გარშე შეუძლებელი იყო, მათ შორის უნდა მომხდარიყო მიწის პრივატიზაციაც, კონების ყველაზე წარმატებულად მაინც ჩაიარა აი ამ სერვისების პრივატიზაცია, მაღაზიების, ასტონები და ასე შემდეგ. მაგრამ დიდი საწარმოების პრივატიზაციის, ასე ვთქვათ, მიზანი თუ იყო მათი ამოქმედება, ყველა დაინგრა და ყველგან დღეს კორპუსებია აშენებული. ატილოს ლოკერა ის ბაზრობა გინდათ, ელიავასიტოს არის, რომელი ქარხანა გინდათ, სადაც არ ანგრევენ და რეალურად მილიარდიანი ქონებები ჩაიგდეს აი ამ ადამიანებმა, რომლებიც ამ საწარმოების ამუშავების, ასე ვთქვათ, ლოზუნგით მოვიდნენ მათ მეპატრონეებად. თვითონ პრივატიზაციის შეფასება, ამ ისტორიის შეფასება ბუნებრივია, რომ იყო ნაკლიც, იყო პლუსი, რუსეთში ჩაიარა ძარცვა გლეჯით და იმიტომ გაჩნდა მილიარდელები ადამიანები, რომლებიც სადღაც აი მათემატიკის ინსტიტუტიდან მოვიდა, ის ბერეზოვსკი და მილიარდელი გახდა და მეორე სიღატაკეში მოკვდა და რუსეთის პრივატიზაციის დროს ფულს შოულობდნენ ადამიანები, რომლებიც გუშინ ტელეფონებს ხედიდნენ და იმას და გამდიდრდნენ და კლანი შეიქმნა. უკეთესად წარიმართა ბალტიის ქვეყნებში, საშინაო წარიმართა ჩვენთან, სხვა ბუნებრივია, სხვა ალტერნატივა არ იყო. ნორმალური ხელისუფლების პირობებში და არა შევარდნაძის უსუსური კლანური ხელისუფლების რომ არ ყოფილიყო, ბუნებრივია, რომ პრივატიზაციის შედეგები სხვა იქნებოდა და ბოლოს და ბოლოს ეს ქონება არ გაიყიდებოდა ეს ქარხნები და დღეს როგორც მიიცა, როგორც აქტივი, მომავალი
ასეთა პრივატიზაცია ნიშნავს ამათუ იმ ასე თქვა საწარმოს გაჩერებასაც ლიკვიდაციას თუ შენ ხედავ რომ ამას აქ არაფერი არ გაკეთდება და არა აქ შანსი და პრივატიზაციის ამ მთელი ამ ისტორიის ცინიკური ოღონდ დადებითი შედეგი რა იყო რომ საქართველოს შიმშილზე გადაარჩინა ჯართმა ყველა ფერი რაც კი რამე იყო ჩალისფასად გაიზიდა ჯართის სახით საქართველოში დიდი ხნის განმავლობაში სანამ ვარდების რევოლუცია არ მოხდა ნომერ პირველი საექსპორტო პროდუქცია იყო ჯართი. აი ამ საწარმოებში, რომელიც ჯარხები და ასე შემდეგ, რაც კი რამე შეიძლება და გაკეთებულიყო, არათუ ჯარხები, საქართველოს სოფლის მეურნეობაში მიწის ქვეშა მილები, რომლებიც ეხმარებოდა იმას, რა ქვია, სოფლის მეურნეობის აი ამ წყალმომარაგებას და ასე შემდეგ ალბათ გახსოვთ ხომ ველ რაც კი მილები იყო ამოთხარეს ყველაფერი მელიორაციის მილებს თხრიდნენ შემდეგ ამ მილებს გადაფხეკავდნენ გაასუფთავებდნენ შავად შეღებავდნენ და მიჰქონდათ ამერიკაში და დღეს საქართველოდან ამოთხრილი მილები კალიფორნიის და იმაში რა ქვია ტეხასის შტატის იმას რა ქვია ირიგაციას და მელიორაციას ემსახურება ისევე როგორც გასადენები ამოჭრეს და მე ეს გადაადნეს და გამოიყენა ჯართად. ანუ რეალურად და ამიტაც ჩდებოდა ვალუტა ხო ძალიან სასაცილოა. ზოგი ამბობდა კი მაგრამ რა გაგვაქვს აგრძალოთ აგრეთ ჩვენს მეტალურგიას კი ბატონ ერდოს აიგზალა მაგრამ ამ მეტალურგიამ ვერ ისარგებლა. ნუ ძალიან ძიმე ასე თქვა ისტორიული პერიოდი გავიარეთ წინააღმდეგობრივი მაგრამ ფაქტია რომ მიუხედავად იმისა რომ 30 წელი გავიდა რაღაც იმიდან დღესაც მიდის ელემენტარული რაღაც ელემენტარულ საკითხებზე დავა. იგივე დავუშვათ რომ იგივე რომ კარგია და რეგულაციები და ეს ვარდების რევოლუციის მთელია და დერეგულირებისა და ასე ვთქვათ თავისუფალი ბაზრის ფილოსოფიის შემოვრუნება მოხდა აი ამ წუთას რომ კარგია სუბსიდიები, კარგია ასე ვთქვათ სახელმწიფოს მონაწილეობა, ანუ ამ ისტორიამ ვერ გვასწავლა ერთი ჭკუა, რომ ქვეყანა ვითარდება მაშინ, როდესაც ის მუშაობს თავისუფალი ბაზრის პრინციპით. უცოდინარობის ბრალია? ზოგი შეიძლება უცოდინარობის, მაგრამ ყველაზე დიდი ასე ვთქვათ დამნაშავე ამ შემთხვევაში არის ინტერესი. ინტერესი, როდესაც რაღაც სისტემას ლობირებ, პირველ რიგში უნდა იფიქრო, ვის აწყობს ეს? ვინ როგორ შოულობს ამ სისტემაში ფულს? პირველი ფული და მეორე რა თქმა უნდა ძალაუფლების შენარჩუნება. სუბსიდიას როდესაც აძლევ დარგს მაგალითად, იქ შეიძლება რაღაც ინტერესი კონდეს და შენ შეიძლება რაღაც მოიპარო, მაგრამ ამავე დროს სუბსიდიას როცა აძლევ, რომელიღაც სოციალური ჯგუფის გულს იგებ ამ ვერანხეების ან ვიღაცის, რომელიც პოლიტიკური ძალაუფლების შენარჩუნებას ემსახურება. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ის ერთი შეხედვით არასწორი გადაწყვეტილებები განპირობებულია, როგორც ერთ სიმღერაშია, იმისე ფული და ძალაუფლება, და ფული არის ძალაუფლება, ძალაუფლება არის ფული და სამწუხაროდ აი დღესაც კი და შეიძლება ეგ ერთი მაგალითი საქართველოს ისტორიაში არნახული ინვესტიცია ხორცელდება 22 კილომეტრიან გზაზე. კობი გუდაურის ჩუმათელეთ კობის გზა რომელიც არის 22 კილომეტრის 415 მილიონ დოლარი უნდა დაიხარჯოს. თბილისი ყარსის ბაქო თბილისი ყარსის შემდეგ საქართველოში ამ მასშტაბის ინვესტიცია საქართველოს მონაწილეობით არ განხორციელებულა. 22 კილომეტრიდან ლამის ნახევარი უნდა იყოს გვირაბი 9 კილომეტრიანი გვირაბი. და ისმის კითხვა კი მაგრამ 414 მილიონი თქოს 414 მილიონი აშენებს ანაკლიის პირველ იმას რომელ ჯობია გუდაურში მოთხილამურეების კომფორტი თუ რუსეთიდან წამოსული ტვირთების სომხეთში გატარება თუ ქართული ეკონომიკის მიმმა თუ კი ბატონო კარგი გზა კარგია ეს ჯობია თუ ეს ფული გამოვიყენოთ რაღაც სხვაში და თუ მთავრობამ ეს გადაწყვიტა ეს იმას ნიშნავს რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო 7 მილიარდ ხარჯავს და აქედან რეალურად 5-ია დახარჯული 2 მითვისებულია და ყველა მშენებლობების უკან ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები და ინტერესთა ჯგუფები ბიუჯეტის ფულს მათ შორის უცხოური კეტებით აღებულ ფულს ითვისებენ. ამიტომ ხშირად ლამაზი პროექტების ირგვლივ ასე ვთქვათ კონკრეტული ადამიანების სიფათები იჭიტებიან. აი ასე იყო სამწუხაროდ დვალიშვილის შევარდნაძისმიერ გაცემული სესხის უკან ძალიან ცნობილი ადამიანების პორტრეტები იჭიტებიან სამწუხაროდ. თანანი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დამატებით ისწრებთ.
Mm-hmm.